ბატონი დავით ქანთარია, ბატონო დავით, მობრძანდით, გთხოვთ დაბრძანდეთ თქვენთვის განკუთვნილ ადგილას. თქვენ სავარაუდოდ სამდივნომ გაგაცნოთ დოკუმენტი, რომლის თაობაზეც უნდა მეც გითხრათ ორი-ოც სიტყვა. ეს არის გაფრთხილება, რომ ჩვენი კომისიის წინაშე არ გამოცხადება პირველ რიგში ისჯება სისხლის სამართლებრივი წესით და მადლობა ამისთვის, რომ მობრძანდით და გსურთ ჩვენთან თანამშრომლობა. თუმცა არის კიდევ სხვა რამდენიმე რამ, ეს არის განზრახ ახსნა-განმარტების მოცემა, ასევე კითხვებზე უარი, ან პასუხისთვის თავის არიდება, ეს ყოველივე ასევე ითვალისწინებს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ეს რომ თქვენ იცით და მეც რომ ეს გითხარით, ამის დასტურად გთხოვთ მოაწეროთ ხელი თქვენს წინ მიმდებარე დოკუმენტს და შევუდგეთ მუშაობას. ბატონო დავით, რომ არ დაგიმალოთ, წინა გამომსვლელს გაუჭირდა დროის მენეჯმენტი, რაც არ არის გასაკვირი. ვინაიდან ძალიან ბევრი უბედურება გადახდებოდა ხოლმე თავს ერთ ადამიანს. ასე იყო მის შემთხვევაშიც, იმის წინა გამომსვლელის შემთხვევაშიც და თქვენ ვინაიდან სახელმწიფო სტრუქტურებში გიმუშავიათ, როგორც თქვენი განცხადებიდან ირკვევა. იყავით არჩევით თანამდებობებზეც გარდა დანიშვნათ თანამდებობებისა სხვადასხვა პერიოდში. თქვენ ეს არ გაგიჭირდებათ, ამიტომ ჩემი უმორჩილესი თხოვნაა, რომ თქვენ 15 წუთის განმავლობაში თავისუფალი თხრობის რეჟიმში ქრონოლოგიურად გვითხრათ, როდის სად მუშაობდით, რა გაქვთ კომისიისთვის იმ უხეში დარღვევების თაობაზე სათქმელი, რომლითაც ხასიათდებოდა 2004-2012 წლის 1 ოქტომბრამდე პერიოდი და შემდეგ დაგისვამთ კითხვებს. არც იმას გამოვტოვებ და გეტყვით ბარემ უკვე თავშივე, რომ ჩვენი დღევანდელი სხდომის აი ამ კონკრეტული ნაწილის მიზანია გამოვკვეთოთ სამეგრელოში და უფრო ფართოდ დასავლეთ საქართველოში, როგორ მუშაობდა ის რეჟიმი. ერთი მთავარი რაც უკვე გამოიკვეთა სამეგრელოსათვის დამახასიათებელი, თორემ ის რომ შვილს მიიტყუებდნენ პოლიციაში და შემდეგ მშობლის დაკავება იყო მთავარი მიზანი, ეს სამეგრელოშიც ასე იყო, როგორც ჩანს და დასტურდება, თბილისშიც, მაგალითად ჯემა ლეონიძის საქმემ ეს დაადასტურა და ყველგან. მაგრამ სამეგრელოსთვის გამოიკვეთა უკვე ერთი მახასიათებელი კონკრეტული, რომ იყო მამა ახალაია, პროკურორი როლანდი, რომელიც უკანონოდ სიების, შავი სიების მიხედვით აუბედურებდა ხალხს, იყენებდა ბოროტად თავის მის ხელთ არსებულ ბერკეტებს და შემდეგ თავის ორ შვილს, დათა ახალაიას და ბაჩო ახალაიას, ერთი ხელმძღვანელობდა თბილისში უშიშროების სისტემას და მეორე სასჯელახსრულების სისტემას, მათ ამარაგებდა ამ უკანონო საქმეებითა და პატიმრებით. ეს სწორედ სამეგრელოსთვის დამახასიათებელია, ვინაიდან აი ეს კლანი, რომელზეც ბრაზდებოდნენ ახალაიების კლანს, რატო გვეძახდითო თავის დროზე, როცა ჩვენ ოპოზიციაში ვიყავით და გვითვლიდნენ მსუყე მუქარებს ამის გამო, ჩვენ გვინდა რომ ეს ვნახოთ, სიმართლე იყო თუ ეს ჩვენ უბრალოდ ასე გვეგონა, რიტორიკულად ვკითხულობ. კიდევ რა შეიძლება თქვენ იცოდეთ, ამას დაადასტურებთ თუ არა, კიდევ რა შეიძლება იცოდეთ? იქნება ეს ვთქვათ ზუგდიდში, წალენჯიხაში, ფოთში, თუ გნებავთ გურიაზეც თუ იცით, დასავლეთ საქართველოსთან დაკავშირებით ქრონოლოგიურად რომ გვითხრათ, გთხოვთ. დიდი მადლობა. ქალბატონო თეა და კომისიის წევრებო, პირველ რიგში გიდასტურებთ პატივისცემას იმის გამო, რომ აი ამ დარბაზში ვხედავ არანაცური და არაპორტირებულ ადამიანებს, ვინც ებრძოდა თავის დროზე იმ რეჟიმს, მათ შორის ჩემთან ერთად. მე ვარ დავით ქანთარია, 1993 წელს დავინიშნე წალენჯიხის გამგებლად. ვიტყვი ამ ჩამოვყვები ამ ფორმალობას, ბევრი თქვენთაგანი მიცნობს, ვიცნობ პირადად, გიცნობთ. ეს იყო რთული პერიოდი, მანამდე მე მუშაობდი ეგრეთ წოდებულ იმელის შენობაში, იყო სახელმწიფო საბჭო, იყო. ედუარდ შევარდნაძის აპარატი და ერთ-ერთი 20 ში იყო ჩემი პირადობის მოწმობა, რასაც ეხლა ვიხსენებ, მე-16 ნომერი იყო მგონი, ანუ ყველაზე პირველი აპარატის თანამშრომელი ერთ-ერთი. კურატორობდით რეგიონებს, მე ვიყავი სამეგრელოს რეგიონის კურატორი, სამეგრელოს ვიცნობ ზედმიწევნით, ჯერ ესე ერთი როგორც კურატორობიდან, შემდეგ ვიყავი მოქალაქეთა კავშირის თავმჯდომარე სამეგრელოს და დამნიშნეს წალენჯიხის რაიონის გამგებლად, ეს არის 93 წელი, ვიყავი 26 წლის. იწერებოდა მაშინ ყველაზე ახალგაზრდა ჩინოვნიკი დავით კანთარია, ბევრს უკბირდა იმ პერიოდში რომ მე მომიწია წასვლა, იწერებოდა კიდევაც რომ ან მოკლავენ რაღაც სხვა ასეთი გაუბედურებული, გაძარცვული რაიონი დამხვდა, არავინ არაკლებდა ხელს, არც მომხდური, არც მიმხვდური. გინდა სამთავრობო იყო ძალები, გინდა ოპოზიციის, არ ქონდა მნიშვნელობა, მაშინდელ იმას ვიძახი სამწუხაროდ, რაიონს არ დააკლო ხელი არც ერთმა მხარემ, გადამწვარი რაიონი. აი ამ პერიოდში მე მუშაობ, ჩავედი და ვიმუშავე იქ 9 წელიწადი. ხმა არ გამოდის? აი, ახლოს მოვალ. დიახ. გეტყვით ერთ რამეს, რომ ნორმალური პერიოდი არა მარტო ციხეში და იმ წლებში რაც მე გამოვიარე, მაშინაც არ მახსოვს. თანამდებობაზე ყოფნის პერიოდშიც. ოთხი პოლიციელი გაგრის ბიჭებიდან, გაგრის პოლიციიდან დამიხოცეს მანქანაში. ერთადერთი კაცია გადარჩენილი გია მხეიძე. ბევრისთვის ცნობილი პიროვნება. იტყვის გია. დამსვეს ერთ-ერთ ოჯახში, სადაც უნდა გამეთენებინა ღამე და შემდეგ მეორე დილით ავდიოდით უკვე წალენჯიხაში. ცხონებული გივი ლომინაძე, მივდივართ მანქანით, არის სროლა. გავიარეთ ეს ეტაპი და ვხედავ, რომ რაიონიდან უკვე ამოსასვლელში თოქზე გამობმული ხუთი მანქანა მოყავთ. არ მინდა ეხლა დეტალებში ჩავიდე, რატო ვყვები ამას? აი ეს პერიოდი გადავედი მანქანიდან და ხუთივე მანქანა დატოვეს ადგილზე. ამით დაიწყო ჩემი მოღვაწეობა იქ. არაფერი არ მუშაობდა, ყველაფერი დაკეტილია, ყველაფერი არ არსებობს რა, რაიონი გადამწვარი სახლები გახსოვთ თქვენ რა პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი. დავიწყეთ მუშაობა, ედიშერ ჩარგაზია დაინიშნა ზუგდიდის გამგებლად, მე წალენჯიხაში და შევუდექით ესე. აი ამ პერიოდში არც მანქანა, არაფერი, პირველი ავტობუსი გამოუშვი წალენჯიხაში, მახსოვს, გარდაცვლილია ის ბიჭი ჩომბე. სხვათა შორის შემდეგ მაგ ავტობუსით გორში ავიდა სააკაშვილი და მერე ჩამოვიდა და ვითომ წალენჯიხიდან წამოიყვანა ეს ხალხი. ტყუილი, მან იჯდა რამდენიმე წალენჯიხელი და მიიწერა ამ კაცმა, რომ რევოლუცია, ეგრეთ წოდებული, დაიწყო იმ რაიონიდან. ამას რატო ვყვები? ამ პერიოდში მე გავიცანი ედიშერ ჩარგაზიას ოთახში, კაბინეტში, მაშინდელი ვინმე და დღესაც არაფერს რო არ წარმოადგენს ისეთი არაკაცი და მე პირველ რიგში მოვუხდი ბოდიშს ზუგდიდელებს, მეგრელებს, მეგრელებმა არ იციან ეს, თქვენ გახსოვთ პერიოდი კომუნისტების ეგეთი იდეოლოგიური გადახვევით, რომ მეგრელი რაიკომის მდივანი რო დანიშნეს, აი ჩემებს უნდა მივხედო. დანიშნეს ერთი კუთხიდან, ჩემს ბიძაშვილებს უნდა დავერიო და უნდა დავიჭირო. ესეთი ხუმრობა იყო. გატანა იცოდნენ ერთმანეთს, სვანებმა, მეგრელებმა, დასავლეთის ხალხმა უფრო. ბოდიშს უხდი იმ ხალხს დღეს, ვინც ოთარ პაცაციას ბიუსტის გახსნაზე იმყოფება და მე მომიწევს არა ლანძღვა, არა გინება იმ კაცის. ვინმაც ჩაიგდო სამეგრელო. ვინც მოაჯდა სამეგრელოს თეთრი რაშით და მოსწვა ეს კაცი მიხეილ სააკაშვილმა. მიშა ჩემმა ეგრეთ წოდებულმა მაშინდელმა მეგობარმა. ეს არის როლანდ ახალაია. გავიცანი ედიშერ ჩარგაზიას კაბინეტში, ეს არის ის დრო წალენჯიხას. ედიშერ ჩარგაზია ვინ იყო მაშინ? ედიშერ ჩარგაზია იყო ზუგდიდის გამგებელი. ედიშერ ჩარგაზიას რატო ვახსენებ, მოგვიანებით გეტყვით ბატონო? როლანდ ახალაია იყო ერთ-ერთი რიგითი გამომძიებელი პროკურატურის. როლანდ ახალაია არ მინდა პარლამენტში მიმყოფები, ვარ ნამყოფი, შეიძლება ზოგიერთზეც ადრე მიმუშავნია ამ სტრუქტურებში და ვიცი სადაც ვიმყოფები, არ მინდა, არ გავილანძღები,. იმდენმა დამაბარა ემოციებს არ აყვე დათო, ეხლა მე რო გამახსენდება რაღაცები, შეიძლება მე წინასწარ მოგიხდით ბოდიშს და მოვხდი იმ საზოგადოებას, ვინც ამ წუთში გვიყურებს. ეს არის არარაობა კაცი. აი ეს არის სირცხვილის სამეგრელოსი და კისერის მოჭრა. ეს ადამიანი და რატო ვყვები ამ მომენტს? ანუ საიდან წამოვიდა თუნდაც ჩემი პირადი მიმართულებით აი ამისი აგრესია. იქ იყო გვესროლეს მანქანიდან, დაბლიდან, ვიყავით მე ჩარგაზია და ეს დაიმალა. ეს არის მშიშარა კურდღელი, რომელიც შემდეგ გამყარდა, რაღაცნაირად მოაჯდა მთელ სამეგრელოს და გახდა ლევან დადიანი თავისი ჭკუით, რომელმაც დაჩაგრა სამეგრელო, რომელმაც მე ხშირად ვახსენებ, რომ მან სამეგრელოს მოუწყო ეგრეთ წოდებული მეგრელთა საქმე. 12 წელია და მანამდეც მე გამოვდივარ იმით, ძალიან მოკლე ვიქნები ქალბატონ თეა, იმიტომ რომ თუ ვინმეს ახსოვს ჩემი გამოსვლები სატელევიზიო გინდა, პრესით, ფეისბუქით, არ ვიცი, სხვადასხვა სოციალური ქსელით, მას არასდროს პასუხი არ გაუცია. აი ეხლა რაც აი ამ კაცმა მოყვა, წულაიამ, შვილები რო დაუჭირეს, თვითონ დაიჭირეს, ქონება წაართვა. როლანდ ახალაია ზუგდიდმა გამოაგდო. გამოაგდო თავისმა თანამშრომლებმა. კარები აუჭედეს და რის გამო? რომ გამოძიებასა და მის რაღაც სამსახურს შორის წილების გაყოფაზე. აი ეს არაკორუმპირებული ახალაია, რომელიც შემდეგ ჩვენ გვიჭერს კორუფციის 400-ზე მეტი ჩინოვნიკი. მე მაქვს იქ მოცემული თქვენთან, რამდენჯერ მithქვავს ამის შესახებ. 400-ზე მეტი ჩინოვნიკი. ადამიანებს იჭერდნენ, როგორ იცით, აი სიებით რა, სიები იყო ჩამოწერილი და წეღან ეხლა თქვენ რაც მიხსენეთ, ეს იყო კონვეიერი, მამა და შვილები, ერთი ოჯახი. არ იყო მაშინ ინტერესთა კონფლიქტი ან რამე არ იყო კაცო. მამა იჭერს, ანუ აძრავს საქმეს ვიღაცის მიმართ, მისი ერთ-ერთი შვილი, რომელიც არ მოუხდია სასჯელი და კომისიას მე არ ვსვამ შეკითხვებს, გასაგებია, მე თქვენი შენიშვნები სხვების მიმართ ბევრჯერ მოვისმენ, მაგრამ ვეკითხები იმ ხალხს. გასულა აქ ერთი დღე მაინც რომ ახალაია გვარი არ უხსენებიათ. ან შვილი ერთი, ან მეორე და მამა. აი დღეს რაც წულაიამ მოყვა. მე რომ ვიყო, დავუშვათ, ხო? დღესვე მას უნდა დაადონ ესე სამაჯურეები ხელის და უნდა გააქანონ ერთ ადგილას. როლანდ ახალაია თავისი პირადული წენის გამო ჩემთან ერთად კამერაში იმყოფებოდა სარდან ბერულავა, პოლიციის თანამშრომელი, 65 წლის კაცი, რომელმაც გამოიარა ის საპროტესტო აქცია, სადაც ახალაიას კარები იყო აჭედილი და ცოტათი ნასვამმა წაიმღერა, რომ ეს კარგახნის წინ იყო გასაკეთებელიო. ეს დაუმახსოვრა, დაიჭირა და მას ჰქონდა ესე ტომებით ახალაიას მიმართ საქმეები, ეს კაცი არ ვიცი ახლა კომისიას რამდენად ექნება აი ამ დრო აი ამ საკითხების ყველას დასაკითხად, მაგრამ ძალიან საინტერესო არის მის მიერ იქ მაშინ რასაც ის წერდა იმ კამერაში, სადაც ჩვენ ვიჯექით. ქალბატონო თეა, თქვენ არც ერთი საპროცესო და სასამართლო არ გამოგიტოვებიათ სერგო ჩაჩიბაიას. როცა თქვენ გამოჩდით პოლიტიკურ ასპარეზზე, მე არ მიყვარს არაფერი ეს არ მლიქვნელებს პირიქით ვერ ვიტანდი რა, ვიღაცა რაღაცას გამიცხადდა თანამდებობაზე, აი მე იმ ხალხს ვერ ვიტანდი საერთოდ რა, არც ველაპარაკებ. მაგრამ თქვენ ყველაფერი იცით. იგივე ახალაიას შესახებ. რა დღეში ჩააგდო ჩაჩიბაია, დაიჭირა ერთხელ, დაიჭირა მეორეჯერ და დაიჭირა იმ პირობებში, როცა მან გამოიჩინა თავი და გამოჩნდა პოლიტიკაში. როლანდ ახალაია მე პირადად. მანამდე ბოდიში. როლანდ ახალაიამ დაიჭირა სოსო ჭანტურია, აბაშის ყოფილი გამგებელი, ყოფილი პარლამენტარი. სოსო ჭანტურია გარდაიცვალა ციხეში. რატომ? როლანდ ახალაიამ გაშვების წინა ღამეს უნდა გამოსულიყო სოსო. გაშვების წინა ღამეს დაუმატა სასჯელი. მანამდე სოსოს გულის შეტევით გადაიყვანეს და ვიტყვი, ვიქნები მე რახან ხო ვაწერ ხელს სიმართლეზე. ვიტყვი ერთ რამეს, რომ მელიამ უმკურნალა მას და ახლობლობდნენ, აი ეს ანზორ მელია რომ არის კარდიოლოგი. და იწვა საავადმყოფოში რამდენიმე თვეზე მეტი ალბათ. შემდეგ დააბრუნეს ციხეში და სოსო გამწარებით იხვეწებოდა კამერაში, რომ წამიყვანეთ, არ მომკლათ. აი აქ ნუ მომკლავთ რა. ძლივს გამოიყვანეს, დასჭირდა შუნტირება. აი ეგ არის კაცი და შევეკითხოთ. ფაქტებით ვილაპარაკოთ. მე არ მოვყვები რაღაც მიკიბულ მოკიბულს, აი ყველაფერზე დაგიდებთ ფაქტებს. და მერე კომისიამ გადაწყვიტოს, ამას ბოლოში გეტყვით, ძალიან კარგი იქნება. დააბრუნეს ციხეზე, გადაიყვანეს ზონაში და უნდა გავიდეს ხვალ, დავუშვათ. დღეს წაუკითხეს ახალი ბრალი და დაუმატეს 2 წელიწადი. სოსოს. იმ ღამესვე გული გაუსკდა, ეს შუნტირე სადაც ქონდა, ეს გული გაუსკდა და გარდაიცვალა. სოსო გაასვენეს რეზბანიციდან, მორგი იყო იქ, მე დღემდე ჩამესმის ყურში. გასვენების დღე როცა იყო პატიმრის, რამდენიმეჯერ იყო ზარის დარეკვა. და სულხან მოლაშვილმა და დათო მირცხულაპამ არ დაუშვეს ის, რომ როგორც ზოგიერთ და იქვე იყვნენ სხვათა შორის, ორივე ესწრებოდა, მე არ ვიყავი მაშინ, მეორე დაჭერილი არ ვიყავი. და რომ სოსო გამოტენეს უკაცრავად შიგნით ნახერხით და რაღაცა კუნძი ჩაუდეს. აი ეს სულხანამ და დათო მირცხულაპამ არ დაუშვა და ესე გააპატიოსნეს მიცვალებული და გამოუშვეს აბაშაში. როლანდ ახალაიამ დაიჭირა, მე ეს ართია, რომელსაც მოსამართლემ უთხრა, რომ უნდა გახვიდე გარეთ. გაუშვა და კარებშივე დაახვედრა ახალი ბრძანება, ნუ ის მოსამართლე რომ ეგრევე რომ დასაჯეს და დაურეკეს და ზარები რომ წავიდა მის მიმართ და მაგას რომ ნოტარიუსები ყავდა მოსამართლეებად, ეს ხო ცნობილი ფაქტია. კაცი შეაბრუნეს უკან. როლანდ ახალაია მას ჰქონდა ერთი შექმნილი ასეთი რაღაცა ტროიკა, ეგრეთ წოდებული. აი ეს არის მნიშვნელოვანი. აი ყველა ფაქტს ეს დაედება. თქვენ გახსოვთ მერაბ ერქვანია, ეს ჩემი მერაბი ქვარაია, თქვენი კოლეგა დაიჭირა და არა მარტო მერაბი, რამდენიმე კაცი, 17 კაცი. საუბარი იყო ბეჟან გონავაზე. ბეჟან გონავა უნდა დაეჭირათ და უნდა გასულიყვნენ ჟვანიაზე. მაშინ იძაბება სიტუაცია ამათ შორის შიგნით და უნდა გავიდნენ ბეჟანზე, იმიტომ რომ ბეჟანი ჟვანიასთან დაახლოებული პირი იყო და სხვათა შორის მერე გახდა ჩემი ჯერ იყო ეგ იყო პირველი მოქალაქეთა კავშირის თავმჯდომარე, მერე ვიყავი მე და ნუ ბეჟანი მერე დათანხმდა იმას, რომ მოადგილედ ყოფილიყო ჩემი. როლანდ ახალაია ყოველ დილას აი ამ ოფისში ზუგდიდის დადიანების მუზეუმთან, იცით თქვენ პარტიის ოფისი იყო ჩვენი რეგიონალური, ყოველ დილას მის მერე რაც გამოაგდეს თანამშრომლებმა, ატუზული მხვდებოდა ბუხართან და კიდე კაი ცეცხლს გვახვედრებდა ბეჟანის მე და ამის მოვალეობა ეკისრა მას. ითხოვდა გამწარებით, ითხოვდა იმას, რომ ესე იგი ვინმე დაგვესაქმებინა სადმე აქ თბილისში, რომ იქ არ დაედგომებოდა და არავის არ უნდოდა ეს კაცი იქ უკვე დასანახავად. და მოხდა ისე, რომ სააკაშვილს დააკავშირეს ეს პიროვნება. მე მანამდე სხვასთან მქონდა შეხვედრა, ეხლა არ მინდა ეს დეტალები, იყო საჯაია ცხონებული, მე მთხოვე და კაცზე მაინც მთხოვე, ამაზე ნუ მთხოვო, იყო ეს მომენტიც. და ბოლო-ბოლო ეს კაცი იქ აფაქიძე იყო კიდე ჩართული თორნიკე და დააკავშირეს რა ამ სააკაშვილს და აიყვანა. აი ეხლა მიშა, მე ვიცი შენ ძალიან ხშირად უყურებ ამ იმებს რა. შენ ხო მოხვედი იმითი, რომ არაკორუმპირებულები უნდა მოგეყვანა და გვერდში დაგეყენები და რო გამოფინე ეს შენი ნამინისტრალები და ზოგიერთმა იმდენი ქონება რომ წაიღო აქედან და დღემდე რო ოპოზიციისთვის არ დამთავრდა ეს ფულები, მიშა, შე არაკორუმპირებულო. შენ არ გახსოვს ის რომ შევარდნაძეს ეუნებოდი, ჟვანიას ეუნებოდი, დათო კანთარია არის ის პიროვნება ერთ-ერთი ძლიერი გამგებელი და ის უნდა იყოს იქ არ მინდეს წვრილმანი გუბერნატორად და ასე შემდეგ. 9 წელი მიმუშავე წალენჯიხაში. ერთი ფაქტი ვერ იპოვეს ამათმა და წალენჯიხის ფაქტზე ვერ დამიჭირეს. დოგმა იყო ასეთი კომპანია, საექსპერტიზო ბიურო, რომლის ხელმძღვანელი გახდათ ციმენტია. სხვათა შორის მერაბის მამის ერთ-ერთი აი გვარის ის ინიციალები შედის ამაში, აი დოგმა. აი ეს დოგმა მამამისი მერე გარდაიცვალა მერაბის ცხონებული და მამამისი არასდროს არ ჩაერეოდა ამ დოგმის საქმიანობაში. აი ეს დოგმა, ეხლა მე თქვენ ტელეფონში მაქვს, მე არაფერი არ ჩამომიწერია, არაც შპარგალკით არ მოვსულვარ, არ მჭირდება რა. დოგმა ასრულებდა ტროიკის ფუნქციას. როლო ნახალაიას ეს დოგმა ყავდა კაბინეტში. ეს დოგმა საპარლამენტო იმ სპეციალურმა კომისიამ და სასამართლომ ჩათვალა როგორც ყალბ დოკუმენტად. გესმით? ყალბი დოკუმენტის საფუძველზე ვინმე ციმენტიას საფუძველზე როლო ნახალაიამ აი ესე ტრაფარეტ მთლიანად აი ესე იწერებოდა და იჭერდნენ ხალხს. დოგმას საფუძველზე ვარ დაჭერილი ორჯერ. აი დოგმას ექსპერტიზის და ასეა ყველა თანამდებობის პირი. სამეგრელოს მიმართ გატარდა სპეცოპერაცია. აი სპეცოპერაცია არ ვიცი მე ვისთან იყო ეს შეთანხმებული. ეს აწყობდა თუ არა მიშას, თუ ეს იყო მისი თვითშემოქმედება გაბრაზებული ყველაზე. ყველა თანამდებობის პირზე, ვინც მაშინ ვიყავით. მე მაშინ ჯერ კიდე წალენჯიხის მომენტებს ვხვები. ყველაზე აი ამ კაცმა თავისი სიბრაზით, აი ესეთი ბოროტი იმებით გამიზნულად დაიჭირა 400-ზე მეტი ჩინოვნიკი. და ორჯერ დამიჭირა მე. ასევე რამდენიმე არის იქ კიდე პიროვნებები, მაგრამ ამათი სახელები არ ყვიროდა მაშინ მაპატიოს ყველამ რატომ? იმიტომ რომ ზოგთან გაფორმდა საპროცესო შეთანხმება, არც აწყობდა იმ ხალხს. დაუშვათ გამომზეურება, მე ძალიან მიჭირს ეხლა რატო იცი? მე რატომ მოვედი აქ? ამას ცოტა მოგვიანებით გეტყვით. ფოთის მერი ვარ მერე. მე მნიშნავს შევარდნაძე, თქვენ ბრძანეთ ქალბატონო თეა, რომ არჩეული იყავითო, დიახ, მე ამირჩია ფოთელებმა. ამირჩია ფოთელებმა. და დღემდე ვახსოვართ. დღემდე ვახსოვრათ. დიახ, მე აგერ გეუბნებით ყველას, მე მაქვს ჩემი ავტორიტეტი, ჩემი ღირსება. მე ამას ძალიან ვუფრთხილდები. ძალიან ვუფრთხილდები და ეხლა მაქსიმალურად ვიკავებ თავს, რომ არ გადავიდე იმაში რა, ზედმეტებში და მაქსიმალურად ვაკონტროლო ამ წუთში ჩემი საკუთარი თავი და იმ ხალხის ნდობა და სიყვარულის არ დავკარგო, ვინც მე ეხლა მისმეს და ჯერა ჩემი. მე არ მაინტერესებს ღრმად პატივსცემული მოწერილია რას იტყვის, რომელიც მერე მოასვა ერთ-ერთმა აქ მჯდომმა აი ამ სკამზე იჯდა. და რო იფიცებოდა მე არ ვარ ნაციო, აი ამ კაცმა მოასვა სამეგრელოს უკვე მეორეჯერ, მეორე ავადმყოფი ოჯახიდან წამოსული. მამამისი გარდაიცვალა, არ მინდა დღეს. მოდით ოჯახებს ნუ შევეხებით, ვის გულისხმობთ თქვენ? ეს არის მოწერილია. ვის გულისხმობთ თქვენ ადგილას, ვინ იჯდა? ჩემ ადგილას იჯდა გახარია. გახარიაზე ამბობ? დიახ. დიახ. გახარია რო იძახის დღეს ნაცია, რო მანამდე რა, არ მინდა თანმიმდევრულად მივყვეთ. დიახ. მოწერელიას მამა იყო ჩემი მოადგილე. პატივცემული, ჩემთვის არასაპატივცემულო კაცი, ირაკლი მოწერელია, როცა მე დავინიშნე, უნდა დაეწერა ყველა მოადგილეს განცხადება და ისინი გადადგნენ. შემდეგ იქ მოხდა არჩევნები დაინიშნა და მაშინდელი წესით უნდა ერჩიათ საკრებულო და საკრებულოდან პრეზიდენტი ნიშნავდა იმას რა. მერს. აი ესე ამირჩია მე ფოთმა პირველ ნომრად. ოპონენტი გავიდა მეორე თუ მესამე ადგილზე, არ მახსოვს. დიახ. ნუ მაშინ მე რო დამნიშნეს იყო იქ მთელი ამბები, გადაკეტვა გზის, რა ქვიან, ეს ქანთარია ვერ დაგვინიშნეს, ესე იგი კონსტიტუცია დაამხო თავს ხალხს და იწერებოდა მთელი ამბები, მე არაფერს არ დავმალავ რა, ვიტყვი გულწრფელად და ადამიანურად კაცურად ვიტყვი რა, მის მირჩევნი ესე ვიყო ბოლომდე, ვიდრე ვიღაცას რაღაცა თავი დაუდოდან და რაღაცა იმას ვქნა რა. აი ეს პატივცემული კაცი არ აირჩია ფოთის საკრებულომ. აგერ არის ყველა ცოცხალი კაცი რა, რამდენიმე წავიდა, მათ შორის თვითონ. რათელში იყოს კი ბატონო. ამ კაცმა რო დაიწყო წერა, არ დაამთავრა, ესე მარტვილის რაიკომის მდივანი გახდა თავის დროზე და იქ დღემდე არსებობს ესეთი ისა. და ყავდა მას დაქირავებული ჟურნალისტი რა. ეხლა მე აქედან რო გავალ, მერე ნახეთ თქვენ ვიღაცები და ძალიან ბევრის ბულინგი მიდის რა, ახალგაზრდებმა არ იციან რა ხდებოდა, მე მაგათ მივმართავ რა. მაგათ მივმართავ იმ ახალგაზრდებს ეხლა ქოჩაში რო გამოდიან და ახალაია რო გონიათ მთავარ ანგელოზი. რო მიშა სააკაშვილი გონიათ აი ყველაზე მაგარი კაცი და ყველაზე ქონებები რომ წაართვეს ხალხს. აგერ არის კომისია. ჩემი ქონებები შეამოწმეთ. აი იმ წლებში რა 2003-ში გადავდექი მე შევარდნაძე რო გადადგა წავედი ტელევიზიაში და მე გადავდექი. და ხალხმა იქ ნაცებმა გამომაცილეს ტაში, ნაცები მოვიდნენ უკვე იქ დგანან და ტაში დაუკრეს, რომ კაცურად მოიქცა გადადგაო და წამოვედი ხო? აი იმის მერე გაგრძელდა, მაგრამ რა გაგრძელდა? პირველ დაჭერაზე მე ვარ როლანდ ახალაიას კაბინეტში. თვითონ დამიბარა ძველი ნაცნობობის ხათრით და თავიდან იყო როგორ იცი როლანდი ნესტორიჩი. ვისაც დაიჭერდა, იბარებდა მერე და რა არის იცი კაცო, მე შენ ხომ დიდ პატივს გცემდი და გცემ და მე რა ვქნა ეს ზემოდან მოდიც და ესე იგი პრეზიდენტის აი მიშას უშვებ და წამდაუწომ როგორც კი უნდა არა ეს მოდის ზემოდან რომ მე აქ ხო იცი ზუგდიდელი კაცი ვარ, მეგრელი კაცი ვარ და მე ეს არ მჭირდება და რა ვქნა და გია დარჯანია დაიჭირა ყველაზე წინ ფოთის მერი, უპატიოსნესი კაცია კაცო. გიას არაფერი არ გააჩნია. აი წავიდეს ეს კომისია აგერ არიან ჟურნალისტებს მივმართავ, ყოფილს, ძველს და ახალს. წავიდეთ. ნახოთ დავით ქანთარიას ქონება. და ნახოთ როლანდ ახალაიას ქონება, რომელსაც მე დაგისახელებთ ეხლა. გაიაროს როლანდ ახალაიამ ჩემს გვერდით. ან ვისაც დავასახელებ ამის მერე იმ ხალხმა და იმ ქალაქში გაიარონ, წალენჯიხაში, ზუგდიდში და ვის როგორ შეხვდებიან აი სიტყვაზე. წეღან თქვა წულაიამ სახლიდან ვერ გამოდისო. როგორ უნდა გამოვიდეს ახალაია სახლიდან. მაგრამ მე გილოცავთ ყველას. ახალაიამ გახსნა Facebook-ი. ეს ძალიან მაგარი ფაქტია და თქვენ გეუნებათ, ხელისუფლებას ეუნება ყველა ჩვენთაგანს ალბათ, რომ აი იმ ხელისუფლებამ დააყენა საქართველოში 38 წელი. 37-ს არ ამბობს, იმიტომ რომ 37 წელი მე პირიქით ვუთხარი, რომ მან და მისმა ზემდგომებმა დააყენეს იქ, იმაში, სამეგრელოში. პირველ დაჭერაზე კავის კაბინეტში მეუნება, რომ დათო. მე ამოვიღე ფოტომასალა. რა იყო ფოთი ჩემამდე და რა გავაკეთე მე პირადად. არ იყო ფული, არ იყო არაფერი, წალენჯიხის ბიუჯეტი დავტოვე 1.5 მილიონი, ფოთში დამხვდა 15 მილიონი. ეხლა ეს არის სასაცილო ციფრები. არაფრისგან მინდოდა, ვიყავი ახალგაზრდა და მინდოდა რომ რაღაცა გამეკეთებინა, დამეტოვებინა ჩემი სახელით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მუშაობდი დღე და ღამე. მე არა ვარ მამამრამის ბატკანი, აგერ ჩვენ დაგვერქვა ესეთი შევარდნაძის დროინდელი, გესმით? შევარდნაძის დროინდელია, значит, უკაცრავად, ესე იგი კორუმპირებულია. მე არ მიცხოვრია ხელფასზე, მაგრამ მე არ მიფათურებია იმაზე ბიუჯეტში ხელი. მე ამას კაცურად ვამბობ ისევ. წალენჯიხიდან ზოგჯერ მე არ მქონდა ბენზინის ფული რომ წამოსულიყავი ედუარდ შევარდნაძის თათბირებზე. ფოთში მე გამისდა სხვა შესაძლებლობა, ვიღაცა ბიზნესმენი დამხმარებოდა რაღაცნაირად, კი ბატონო, ეს არ შეიძლება კანონიერად, რა ქვია, ჩინოვნიკისთვის, მაგრამ მე რა ვქნა ეხლა? მე გამოვიდე აქ და ვილაპარაკო, რომელი დამიჯერებს? რომელი ქართველი დამიჯერებს იმას, რომ მე ვიყავი 400 ლარიან ხელფასზე. ხო? იყო რაღაც სხვა მომენტები, რითაც მე ოჯახს ვარჩენდი. ჩემ შვილებს. და საუკეთესო შვილები მყავს. მაგრამ ბიუჯეტიდან ფული არ აგიღია. არ ამიღია. იცავ. ვერც ერთი გეტყვით. გეტყვით ქალბატონო თეა. ის რაც მე ჩამიწერეს ბრალდებაში. აი ეს გვაინტერესებს, დიახ, თუ შეიძლება. ბრალდებას წერდა ირაკლი მოწერელია. და მის შვილს ალექსანდრე მოწერელიას. აგერ არის ბატონი სოზარ სუბარი. ხართ თქვენ, თუ იმას გახსოვთ, რომ მე ავტეხე ერთი ამბავი, ეხლა ვისამ ეხლა მაქვს ეს მიკროფონი. ქანთარია აგინებდა იმას, თამადა იყო სადღაც ქორწილში და აგინებდა იმას ახალაიას და ეს ამბები და ისო შეწუხებულია და რატო სადაც ჩამივარდა მიკროფონი, იქ მე ვაგინებდი სააკაშვილსაც და იმასაც როლანდ ახალაიას რა. და ვამბობდი ჩემ სათქმელს. სადაც ვიყავი, ის ხალხი დაიჭირა. აი სადაც ხომ მივდიოდი. ბრალდებას წერდა ქალბატონო თეა და ბატონებო მოწერელია და შვილს დაქონდა ღამღამობით როლანდ ახალაიასთან. აი ამ ვაჟბატონს, რომელიც იყო დაჭერილი, და ეს ხო იძახი არა კორუმპირებული ვარო. მაგათი მეთოდი, გეტყვით. ჟურნალისტის მოსყიდვა, მიცემა ფულის და კარგად დაწველა ერთ-ერთმა ფოთელმა ჟურნალისტმა, რომელმაც ჩირქი ძალიან ბევრჯერ მომცხეს. და ბოლოს, როდესაც მე ის ვთქვი, რომ ეგ იყო ზონდერი. ეგ და მამამისი ნახევარი ფოთი დაიჭირეს, კაცო. ექიმები დაიჭირეს, კაცო. ბატონო დავით, თუ არ გეწყინებათ, გაგაწყვეტინებთ. კი ბატონო. ზოგადი სურათი დავინახეთ თითქოს და გაწყვეტინებთ რატომ? ხომ არ იქნებოდა უპრიანი უფრო, რომ თქვენ მინიმუმ ორჯერ თქვით, ორჯერ დამიჭირესო სააკაშვილის დროს. რამდენჯერმე თქვით. აი პირველი სისხლის სამართლის საქმე რას ეხებოდა, როგორ მოხდა, რატომ დაკავება მომენტი რო აღვიწეროთ, სად იხდიდით სასჯელს თუ მოგისაჯეს, თუ არა და სად იყავით დაკავებული, როგორ პირობებში, რატომ და როგორ გათავისუფლდით და მეორედ რაღაცომ შეგაბრუნეს ციხეში. აი ეს რომ გვითხრათ. პირველად ეს ზოგადი მიმოხილვა იყო, მადლობა ეს ქალბატონო თეა, ამის საშუალება რომ მომეცა. ბევრს არ ეძლებოდა ეს მე წინა იმებში ნახე, იმიტომ რომ იქ კონკრეტიკაზე იყო საუბარი და ვინაიდან მე სამეგრელოს თემა ვიცი და იქ ქვაც ვიცი სადაც დავტოვე, ამისთვის ალბათ იყო ეს შესავალი საჭირო. დიახ, აუცილებელიც კი ბატონო, გისმენთ. კონკრეტიკას რაც შეეხება, პირველი დაჭერა ჩემი, მე მიჭერენ როგორც ფოთის მერს, უკვე გადამდგარს და მიბარებს როლანდ ახალაია ზუგდიდში. მე ვხედავ უკვე არავინ არ არის იმის მიამიტი კაცი არასდროს არ ყოფილვარ. ახვლედიანი თუ გახსოვთ თქვენ ვინმეს, ეს უგულავა იყო მაშინ გუბერნატორი. გიგი უგულავა არის სამეგრელოს გუბერნატორი. გიგი არის უგულავა იმ პერიოდში და მას ჰყავდა მოადგილე აქედან წაყვანილი სათვალებიანი ბიჭი იყო. შემდეგ თბილისის მერიაშიც ყავდა. დიახ, ახვლედიანი, ხო. ახვლედიანი, კი ბატონო. კი ბატონო. კი ბატონო. ახვლედიანმა შეეკრიბა იქ ჟურნალისტები და უთხრა, რომ ამ დღეებში დაივიჭერთ დავით ქანთარიას. და ესე იგი ერთ-ერთმა მითხრა რა, მომიტანა ამბავი და ამბის მომტანი ძალიან ბევრი იყო, ეხლა იქ სამი-ოთხი კაცი რო დაილაპარაკდებ და ჩემს შესახებ და მე ერთ დეტალს გეტყვით კიდე ვიცოდი ნუ ეხლა რა საქართველოა და რა თქმა უნდა ინფორმაციას ვფლობდი. დაურეკე მე ამ ახვლედიანს და მე ვუთხარი სახე არ მახსოვს. მამუკა მე მგონი. მამუკა მეთქი, დავით ქანთარია ვარ მე. აი აბა რა გინდა მომიყევი მეთქი, სად მიჭერენ, როდის მიჭერენ, რატო მიჭერთ მე ვუთხარი. ამ დროს თქვენ მერი აღარ ხართ. არა, მე მუშაობთ ამ დროს სადმე? არა, არ რომელი წელია? ეს არის 2000 იმ ქალბატონო მე მივედი ტელევიზიაში 2003 წლის 23 ნოემბერს და ვთქვი ედუარდ შევარდნაძე გადადგა, ჩათვალეთ რომ მე აღარა ვარ ფოთის მერი. მე მქონდა შემოთავაზე ერთი დეტალი, რომ ავტობუსით წამომიყვანა ხალხი, მე ამათ ყველას ვიცნობდი და მეგობრობდი ჩვენ მარტო ერთი პარტია იყო ხო მოქალაქეთა კავშირი, ჟვანია ზურა, სააკაშვილი, ნინო ბურჯანაძე და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ყველა მიცნობდა კაცო, მე ეს რა დასამალია და ერთად იყავით ხელისუფლებაში, ესე რომ ვთქვათ. ჩვენი პერიოდი, ნუ ის შევარდნაძის დროს. აბა სააკაშვილი, ედუარდ შევარდნაძემ წარადგინა ვაკეში და მხარზე რო დაკრა ხელი გახსოვთ თქვენ, მაგან ეს კაი გაგებით გააკეთა. აგერ იყო ფიცის დადება ცერემონიალი ედუარდის და მიშა სააკაშვილი ბატონო ედუარდ, თქვენს სახელს, თქვენს იქვე ვართ ერთად და თქვენს გამო დავარქვი ისაო ედუარდიო ჩემ შვილსო. არადა სიმართლეს ქვია, ხო? მეორე მომენტი ისეთი მოქალაქეთა კავშირის ფრაქციის თავმჯდომარე იყო პარლამენტში. მე ვიყავი რეგიონის პარტიის თავმჯდომარე, ხო? კი, ესე იგი შევარდნაძის ხელისუფლებაში სააკაშვილი თქვენ, ბურჯანაძე, ჟვანია ერთად იყავით ხელისუფლებაში, ზოგი ცენტრალურში, ზოგი ადგილობრივში. დიახ, მაგრამ მის მერე ხო მოხდა მაგათ შორის განხეთქილება მოხდა, კი ბატონო. მერაბიშვილმა რომ იცა ვაშინგტონ პოსტ რა ქვია ინტერვიუ რო შევარდნაძე დაბერდა და უკვე ვეღარ არ ივარგებს ესე იგი ხელისუფლებაში სათავეში, აი იმის მერე დაიწყო მოხდა გადატრიალება, ეწოდა მერე ამას მოგვიანებით ვარდების ეს იყო გადატრიალება, ჩვენ შევიკრიბეთ მაშინ 30 კაცი ვიჯექით პარტიის თავმჯდომარეები რეგიონებიდან პრეზიდენტის კაბინეტში და უკვე მიცემული აქვს ინტერვიუ მერაბიშვილს და აი წერილის განხილვა მიდის რა. ამ წერილის განხილვა მიდის, სადაც მე დავინახე მომენტი, რომ სააკაშვილი რას წარმოადგენდა, მიშა. და მერე მე მიტინგი ჩავატარე რა, აი პირველი დაჭერა რას უკავშირდება, მე ჩავატარე მიტინგი, რომ ეს ძალა მოდიოდა ფოთში. ნიკო ნიკოლაძის ძეგლთან, პორტთან ჩავატარე 3000 კაციანი მიტინგი. მაშინ ესე წარმოიდგინე, აქ მიტინგები მიდის და იქ მე ვატარებ მიტინგს და ვამბობ სიმართლეს, რომ ჩვენც ვართ ახალგაზრდები, ჩვენ ვიცნობ ამათ. მე ჟვანიაზე ვერ ვიტყოდი ძვირს და არც ვიძახი დღეს, არ ვიტყვი, იმიტომ რომ ჟვანია პირველ დაჭერაზე ჩემი დაჭერის წინააღმდეგი იყო. და რომ გარდაიცვალა იმ დღეს გამოვედი ზუსტად. სხვათა შორის. და ის წინააღმდეგი იყო, მე ვიცი ეს საუბარიც. დაჟე მან წარმოადგინა უკაცრავად ამ სიტყვაზე, მან თქვა რომ დავით ქანთარია გაუშვათ გუბერნატორად, ეხლა ჩვენი ხელისუფლების დროს უკვე როცა მოვიდნენ. სხვათა შორის სააკაშვილს ხმა არ მოუღია და დასტური მისცა ნინო ჟვანი, იმან ბურჯანაძემ და ადგა მერაბიშვილი და ეს კაცი ჩვენ წინააღმდეგ მიტინგი ჩაატარა, ჩვენი წინააღმდეგია და ნუ შევეშვათ ეხლა ამ იმას, ეს ჩაკვდა იქვე. მივედი, ნუ პირველი დაჭერის მომენტია, ხო, აი რას ამბობს სააკაშვილი ამ შეხვედრაზე? ბატონო ედუარდ, თქვენ ამ ქვეყანას შესძინეთ ფუნქცია, თქვენ ხართ ეს გაგვიჭერით გზა ევროპისკენ და იქ ჟვანია რო წამოდგა და მე ვარ პირველი ევროპელი, მაშასადა მე ქართველი, ნუ პირიქით. მე ვარ ქართველი, მაშასადა მე ევროპელი, ეს სიტყვები მაქედან მოდის. მაშინ დაიწყო წვრთნისა და აღჭურვის პროგრამა, მაშინ დაიწყო ეს ტბას პროექტი, გაიხსნა იქ რა ქვია სუფსის ტერმინალი და ასე შემდეგ. ტაბუ დადებულია დღეს ეს თემა. ისევე როგორც შევარდნაძეს დაადეს ტაბუ მაგის სახელის ხსნება ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ბევრს არ უნდა. აი ესე დაგვედო ჩვენ ტაბუ. შევარდნაძის დროინდელი ვარ მე. როცა გაახსენდებათ, რომ ნუ დავუშვათ რაღაც მომენტებთან იყო საუბარი. კი, სააკაშვილიც შევარდნაძის დროინდელია. არის და მაგიტო გეუნებით. ეს კაცი გარეთ ამბობს სხვას. კი ბატონო. შევიდა და მაპატიეთ რა, ძლივს გამოვიტანეთ აქეთ რა. კარგი. ძლივს ბატონო დავით, თუ არ გეწყინებათ ასე გეტყვით, მე ჩემი ბრალია ეს ცოტა მიჭირს მოყვეთ აზრებში. იმიტომ რომ თქვენ იმდენ ინფორმაციას ფლობთ, ერთი ამბიდან მეორეზე გადადიხართ, იმიტომ რომ გზადაგზა გახსენდებათ ეტყობა ის მძიმე წუთები. მოდით შევეცადოთ, რომ დაუბრუნდეთ პირველად დაკავების მომენტს. ესე იგი, თქვენ ამას, როგორც მივხვდი, უკავშირებთ იმას, რომ როდესაც სააკაშვილი და მისი ეს ხროვა ცდილობდა შევარდნაძის გადაგდებას, ხელისუფლების გადაგდებას, აქ რუსთაველის გამზირზე იყო მიტინგი, თქვენ მაშინ ხართ ფოთის მერი, სწორად ვამბობ? დიახ. და ფოთში ატარებთ სააკაშვილის აი ამ მისწრაფების წინააღმდეგ მიტინგს. დიახ. და აქ ჩაისახა ის დიდი ბოღმა, ასე დავარქმევ, ამას ამბობთ, სააკაშვილის გულში და მერე შური იძია? ბოღმა შეიძლება მანამდე ჩაბუდებული იყო, როდესაც ელიშერ ჩარგაზია გარდაიცვალა, ის მუშაობდა მასთან და ელიშერი მოხსნა ამ კაცმა, იგივე ახალაიების და სხვების იქ ინფორმაციების მიტანით, რომ ნუ გაანთავისუფლა, მიიღო იმ დღესვე ინსულტი და მის ქელეხში მე ვიყავი ხელმძღვანელი აი ამ ქელეხის. ღმერთმა გაანათლოს, ღირსეული კაცი იყო ნამდვილად. რაც შეეხება მიტინგს, დიახ, მე ჩავატარე ეს მიტინგი, ამის ვიდეოკადრები არის ნებისმიერ იმაში წყაროში რომ შევბრძანდეთ, ნახავთ და მე ვთქვი ჩემი სათქმელი, რომ ესეთი ძალა მოდის, რომელიც, ნუ, რაც იყო იქ და ეს იყო ერთ-ერთი საფუძველი ჩემი დაჭერის. დაგიბარეთ როლანდი ახალაიამ. ბატონო? და როლანდი ახალაიამ გიბარებთ. რომელი წელია ეს? 2004, ალბათ? დიახ, ეს არის 2004 პირველი დაჭერის წელი. თავის კაბინეტში შევხვდი ზუგდიდში. დიახ. და ჩავიტანე ეს ფოტომასალა. როლანდი მე ვუთხარი, ნუ ესე ვიყავით ჩვენ ესე ურთიერთობით, როლანდ ნესტორიჩ და დათო, დავითი. მე ვუთხარი, რა ხდება როლანდ, რატო ისა მეთქი? დავით, მე დღეს უნდა დაგაკავოთო. დღეს ჩვენ უნდა დაგაკავოთო და შემდეგ მე დაგეხმარებიო. მე ხო იციო რომ ნუ წეღან რო აღვნიშნე იმ ზოგად მიმოხილვაში და იმ დაგეხმარებიო იმ კუთხით, რომ ნუ მაშინ არსებობდა საპროცესო გარიგების ფორმით ესენი უშვებდნენ ასე, ნუ. და მე ვუთხარი, რატომ მიჭერ როლანდ, მე ვუთხარი რა, აი კაცურად გეკითხები მას. რატომ მიჭერ მეთქი? რა ნახე, რა მაქვს მე ვუთხარი ბიჭო. ეს ადამიანური ენით. და დავუყარე მაგიდაზე ეს ფოტომასალა, საერთოდ ჩვევა მქონდა, ნუ რა იყო, ჯერ ვიღებდი ამ ფოტოს, ვაღებ, ნუ ზოგჯერ ჩემითაც და მერე რა გაკეთდა, ხო? ფოთში, თქვენ მიერ, დიახ, აჩვენეთ ეს. ეს ფოტომასალა დავუდე მაგიდაზე. დახედა, ეს არც აინტერესებდა მაგას და მე ამოვიღე ერთ-ერთი ფოტო. აქ დგას მოწერილია ირაკლი. აქ მე. და ვრგავდით ხეებს რა, სადღაც მაშინ ჩემი მოადგილე იყო ჯერ კიდევ. მე ვუთხარი ამ კაცის საჩივრებით მიჭერ მეთქი დღეს. ვინ არისო ეს აბა მაჩვენ და ისა აბა მაჩვენი რომელიაო მაგი რომელიაო ეგ მოწერილია მეთქი. ვაჩვენე და დათო დავიღალეო რა. იმდენი საჩივრები მოდისო ფოთიდან, რო ასეთიო მე იმაში არ მახსოვსო რა, იმდენი ის მოდისო რა. არა მარტო შენზეო, ნახევარ. გაჩვენათ ეს საჩივრები? არა. არა. ეს საჩივრები არ უჩვენებიათ, იქ ბევრი ლაპარაკი არ იყო, მერე მე უკვე ავყევი ემოციებს და იქ ცოტა სხვა ლაპარაკი წავიდა, იქ შემოვყარდა ეს დაცვა და სხვათა შორის ჩემთვის არც ხელბორკილები დაუდვიათ, არაფერი, გამოვედი გარეთ. იქ ჟურნალისტები მოვარდნენ ეს გოგოხიები და ვიღაცეები, ნუ რა ხდება, არაფერი არ ხდება, მე ვუთხარი, მოვიდა ჩემი დრო და ეს აგერ მადგას ეხლა ეს ყველაფერი. მოვიდა ჩემი დრო მეთქი რა, ემა იყო გოგოხია, ემა მეთქი, მოვიდა ჩემი დრო, მეც მიჭერენ მეთქი რა, მეტი არაფერი არ ხდება. გადამიყვანეს პოლიციის უფროსის იმაში რა, კაბინეტში. ორი დღე ვყავდით იქ, სხვათა შორის, პოლიციის უფროსის კაბინეტში ვყავდით. ანუ ეს რა მომენტებია, იცით? ჯერ კიდევ რო ეპარებიან ამ დაჭერებს, რომ ჯერ კიდევ ბოლომდე ვერ ბედავს ეს ახალაია, რომ ესე იგი მაინც ერიდება რაღაცა, მერე რა მოხდება, რა ისა და აი ეს მომენტია და ორი ღამე მე ვამბობ ამას, მომიყვანეს ექიმი, მომიყვანეს ყველაფერი, იქ შემოდიოდნენ ყოფილი ჩინოსნები, პოლიციის თანამშრომლები, ცუდ ვერ ვიტყვი ზოგიერთ მათგანზე და ბოლოშიც ვერ ვიტყვი, რომ ადამიანური ფაქტორი მათზე მუშაობდა ჯერ კიდევ. ბატონო დავით, თქვენ ხართ ესე იგი დაკავებული, იცით ამის შესახებ, არ გიმალავენ რომ დაკავებული ბრძანდებით. ხართ პოლიციის უფროსის კაბინეტში ორი დღე ღამე. ამას ამბობთ. ვინ იყო პოლიციის უფროსი მაშინ? მისი მაშინდელი არ მახსოვს, მე მეორე მაგრამ ნამდვილად მისი კაბინეტი იყო. კი, არა, მოადგილის. მოადგილის. ამ 48 საათის განმავლობაში თქვენ ბორკილები გაქვთ? არა, ბორკილები. კაბინეტში გადაადგილდებით თავისუფლად. არ ვიცი ეს როგორ ჩავთვალო, ალბათ იმიტი რომ დავით ქანთარია ვიყავი, ნუ გასაგებია, მაგრამ რო აღვწეროთ, ესე იგი, ამ დროს თქვენ წაგიყენეს ბრალი, ადვოკატი მოვიდა კი, იქ მოვიდა ეს რა ქვია, მოვიდა, მე გეტყვით. კაბინეტშივე. დიახ, კაბინეტში. და რატომ არ გადაგიყვანეთ? გადამიყვანეს ციხეზე მერე უკვე. შემდეგ? კი, იზოლატორის ნაცვლად, აი იზოლატორში უნდა ყოფილიყავი, ხო? ორი დღე იზოლატორში იმყოფები. რაც საკანივით და მე მეორე დაჭერაზე ეს გააკეთეს. ვითომ პატივ იქცეს და იზოლატორის აი ზუსტად, კაბინეტში იყავით? ამას ვამბობ. მერე ეს სწორია? მე არ ვიცი ეს სწორია თუ არა მე. და სად გეძინათ პოლიციის უფროსის მოადგილის იქ გაიშალა ეს რა ქვია, მომიტანეს სახლიდან გამომიგზავნეს საწყალი დედაჩემი, ჩემი მეუღლე, ძალიან ცუდი დღეები გამოიარა ჩემმა მეუღლემ. ჩემმა შვილებმა. დასტრესილები ორჯერ. და მეუღლე ჩემი ყოველ დღე ციხის კარებთან მელოდა. და გადაგიყვანეს ბოლოს. გადამიყვანეს უკვე ციხეზე რა. სად? ზუგდიდის აი იმ ავადსახსენებელ ციხეში ავადსახსენებელ ციხეში. სხვათა შორის მერე მე შევედი მაგ ციხეში და გადავიღე ვიდეოკადრები. აი ეს ციხე არ არის, კაცო, ეს იყო მიწური. ჯურღმული კი. დიახ. იქ რამდენ ხანს იყავით? ორი თვე. ორი თვე. დიახ. რით დასრულდა ეს ორთვიანი პატიმრობა? საპროცესო. საპროცესო გარიგებით, რომელიც ჩემთან არ იყო შეთანხმებული და მოგიყვებით ერთ ფაქტს ეხლა. თუ შეიძლება, დიახ. დავასახელებ კონკრეტულად პირებს, რა თქვენ შეგიძლიათ ეს დაუძახოთ ამას, ან მერე პროკურატურას და მე ამას მოვითხოვ, რომ ეს საქმე გადაეცეს პროკურატურას. მოდის ჩემთან ჩემი ისა რა ქვია, გამომძიებელი ხუხუა ლევანი. და მეუნება რომ დათო გიშვებენ, ბატონო დავით თქვენ გიშვებენ. მე ეს ინფორმაცია არა მაქვს რა, რატო როგორ, ვა ძალიან კაი, თუ მიშვებენ ძალიან კარგი, ეს უბრალოდ რაღაცა გაირკვა. თანხის საფასურად. თანხის საფასურად. მეტი რითი გიშვებდნენ ესენი? მე ვუთხარი, რა თანხაზეა საუბარი, რა ხდება მეთქი? თქვენმა ოჯახმა ნათესავებმა უკვე ეს თანხა შეაგროვეს, როგორც კი შევა ანგარიშზე, თქვენ გაგიშვებენ. ოღონდ უნდა დაწეროთ, რომ თქვენ ამას იმაშვებით, რომ ეთანხმებით ამას ყველაფერს. წავიკითხე, არა, მე ვუთხარი ლევან, ჯიგარო. ეხლავე წაიღე. გამორიცხულია, მე ვუთხარი, ეს რას ნიშნავს, კაცო? ანუ მე დამნაშავე ვარ, ხო? ასე გინდათ ეს იმას კნათ? მან იყო ბრალდებაში ერთი რაღაცა ის ქალბატონ თეა 1,200,000 ლარი ქონდა აღებული ფოთის მერიას. ჩემამდე. გიას პერიოდში, სხვათა შორის გიაც ამ მოტივით დაიჭირეს და ბანკიდან იყო აღებული ეს სესხი და არ იყო ჩახურული. მე რო დამნიშნეს, 2-3 თვის ხელფასებია გაუცემელი რა, პედაგოგების, არის მუცლის ტიპი იმაში ფოთში და არის დავალიანებები სახელფასო, საპენსიო და ასე შემდეგ. ეხლა მე რომ მოვიძიე ეს ფინანსური რაღაცები და როცა ველაპარაკები აქ ამათ. აქ არის უზარმაზარი ვალდებულება, რომ ეს 1,200,000 და მერე წერდა ეს მაშინდელი სახალხო ტელევიზიის ერთ-ერთი ქალბატონი. გვარს არ დავასახელებ, რომ 1,200,000 ლარის მithვისებას ჰქონდა ადგილიო. აი ესეთი სისულელეებით ამარაგებდნენ ხალხს, გამიგეთ? და ეს სესხი რატო არ ჩახურეო? აი ბრალდებაში. არავის არ დაუკითხივარ. სხვათა შორის ჩემი ეს ბრალდებები მეორე საერთოდ არც წამიკითხავს და იქ გაკვრით. და პირველზე ეს რო წავიკითხე, მე ვუთხარი რა, თქვენ რა გინდათ კაცო, მე აქ პედაგოგი უხელფასოდ დავტოვო, საბავშვო ბაღი, აი სოციალური რაღაცეები ესე დავტოვო და გინდათ რომ ამ სესხს მომემსაღო. არ არის ეს მდენი შემოსავალი ბიუჯეტს არა აქვს. ამის გამო დამიჭირა რა, ეს ბრალდება ეწერა მანდ. მესამე მერი რომ მოიყვანა კიდე ეგ გაუგებრობა რომ დაინიშნა ჩემს მერე, იქ და ეს ყავდა მაგას ამ იმას მოწერელიას, ამას აძლევდა ყველაფერს და ეს მოიყვანეს, ძალიან დიდ თანხაზე იყო საუბარი, ახლა არ გვინდა ეს და დაიჭირა და შემომითვალა მაშინ ახლა აი რომ მე დათოს მინდა სიურპრიზი გაუკეთო. გამიგეთ? და ეს პიროვნება მოიყვანეს ზუგდიდის ციხეში. ეს ალანია. და მერე მაგას გადაახტევინეს, რა ვიცი, უზარმაზარი თანხა, ეს წაიყო მაგან, თქვენ გახსოვთ, რომ როლანდ ახალაიას მიესაჯა 30,000 ლარი. როლანდ ახალაიამ დაიჭირა კახა ლატარია, ფოთელი. დღეს ბიზნესმენია და მაშინ იყო. და მე გეტყვით რატომ დაიჭირა ეს უკვე მეორე ეტაპია. ამიტომ მიწევს ქალბატონო თეა ეს გადახტომა. მოდით დაუბრუნდეთ. მესმის. დაუბრუნდეთ. ესე იგი, ადვოკატმა მოგიტანათ საპროცესო შეთანხმების ტექსტი, რომელშიცაც თქვენ არ დაეთანხმეთ და მერე არ დავეთანხმე, წაიღო ისა და მირეკავს რა სასწრაფოდ უკვე ჩემი მეუღლე ირმა მანია ტირილი, ნუ გოდება დათო თავს მოვიკლავთ, შენ შვილებს მიმიხედავთ, არა და ლაპარაკია გახსოვთ თქვენ შეჯამების წესი ამაზე. შეკრებითობა. შეკრებითობის, დიახ. შეკრებითობის წესით 30 წლიანი პატიმრები იჯდა ჩემთან რა და რა ვქნათ უშენო და პერიოდია ნუ რაღაც საშინელი მოვიდა ხელისუფლება შეიცვალა და რა ესენი ემზადებიან 30 წლის მმართველობისთვის და ნუ ბუნებრივია ოჯახი პატარები მყავს შვილები მაგ დროისთვის. ნუ კარგი მოიტანეს ხელმეორედ ეს ბურთები და დავწერე რომ ყიდულობ ჩემი მეგობრები, ჩემი ოჯახი ყიდულობს ჩემს თავისუფლებას. აი ამ თანხის სანაცვლოდ. და ასე მოაწერეთ ხელი. მოვაწერე ასე ხელი. და გამოხვედით. არა. არა. არ გამოსულა რა მოწერით. აბა. ეს ხელმოწერა მან ჭამა ამ იმან ბოდიში ამ სიტყვაზე ახალაიამ. მიიღო. მიიღო, მაგრამ აქვე იდგა ხუხუა. ხუხუა. რომელმაც მერე ნახევარი ფოთი დაიჭირა და გეტყვით ეხლა ეს ამ ხუხუაზე ცოტა მოგვიანებით. ისა ბატონო დათო ამას ხო იცი რო არ მე ვუთხარი შენ წაიღე ამას ისო რო წაიკითხავსო ხო იცი არ მოაწერ ბიჭო შენ წაიღე მე ვუთხარი გამომძიებელი ხარ მეტი რა გეყვალება წაიღე მოაწერს არ მოაწერს მაგი სხვა საქმეა. და ამან უკარნახა ეტყობა თუ რა იყო არ ვიცი ეს გაგიჟდა გადავიდა კედლებზე დადიოდა თორმე. ახალაია? დიახ, როლანდ ახალაია არის რომან კუსიანი. ყველა იცნობ თქვენ, ჩემი კლასელი კომაროველი. არ ვიცი მე ხო რომ არის პოლიტიკური ისინი ჩვენ ვართ ნათელი მირონი ერთმანეთისთვის და სხვა თემაა რა. ის არის ჩემი მეგობარი, რჩებით ასე. სხვათა შორის შალვა ხაჭაპურიძეც არის ჩემი მეგობარი და მერე კი გახსოვთ. ნუ გადახვალთ ეხლა სხვა ამბავზე, ესე იგი არ მიიღო, თუ მიიღო ხელმოწერა? არ მიიღო, ეს რო წაიკითხა გაკიჟდა, მიჭერთო და რომანი შევიდა კუსიანი. რომანი შევიდა, თითქმის დაუჩოქა, ხომ იციო ჩემი რა არისო ესა ასე მოკვდებაო ციხეშიო და ნუ მოკლედ მთელი ამ ამბის მერე ჯერ კიდევ ახალი ის არის პერიოდი ხო გეუბნებით არა ამას მოდივარ ვერ ბედავს რა ბოლომდე იმას ქნას რა მოაჯდეს ერთ რაშს. ბატონი რომანი ამ დროს მე აღარ მახსოვს ხელისუფლებაშია ჯერ კიდევ პარლამენტის წევრია და სთხოვა პროკურორს ჩამოვიდა თხოვა. კი ბატონო. და გაგათავისუფლეს. ხო, არა, დავუცო კაცს ესე იგი არ გადიოდა კაბინეტიდან რა. სანამ რა როგორ გავაკეთოთო მაშინ რაღაცას მოვიფიქრებო და ნუ წავიდა ეს ვაჭრობა და მოიტანეს ხელმეორედ და ნუ მე არც დავხედე მოვაწერე და ორი დღე დამტოვა. ორი დღე მაგის გამო ციხეში დამტოვა. სადაც ვიჯექით სერგო მე და ეს ხალხი რა შვიდკაციან კამერაში. რამდენ ხანს დარჩით თავისუფლებაზე? თავისუფლებაზე 2004 წლის დაჭერიდან ორ თვეში გამომიშვეს. დავრჩი 2006 წლამდე. დიახ. და შემდეგ რა მოხდა? ახლა ხდება მთელი ამბები. თქვენ გახსოვთ, რომ არც ერთი ოპოზიციური ძალა გარიზრდაში არ ჩანს რა. და ირაკლი ოქრუაშვილი გამოეყო გადადგა რაღაცაზე გაბრაზებულმა, გამწარებული და ქმნის პარტიას. რამდენიმე თვეა გადი ემზადება თუ რაღაცა რა შვება. ოქრუაშვილმა მე გამომიგზავნა ერთი პიროვნება ჩემთვის პატივსაცემი, ვერ დავასახელებ ახლა და არც არის საჭირო. და მთხოვა რომ მინდაო დავით ქანთარიასთან შეხვედრა. და რა ხდება მეთქი ამას რომ რაღაცა პარტიას ქმნისო. ეხლა სააკაშვილის და იმ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა მე არ ვიცი ეხლა დღეს ეს ჩემი მისვლა იყო თუ არა შეცდომა არ იყო, ალბათ შეცდომა იყო იმ გაგებით რომ მერე რაც მოყვა მას რა. ჩემს დაპატიმრებას კი არა, უბრალოდ პიროვნულ თვისებებიდან გამომდინარე, მე არ მინახავს ეს ოქრუაშვილი მის მერე ვერ ვიტყვი სხვათა შორის როცა დამიჭირეს და ეს იყო ტესტი. აი დამიჭერდნენ თუ არა მე. ვერაფერს ვერ ვიტყვი. ოჯახს შემოვთვალ რომ მე მზად ვარ დავეხმარო შვილებს და ეს მომენტი დავიჭირე მეთქი. ბატონ დავით, სანამ მეორედ დაგიჭერენ, როგორ მიხვედით აქამდე? ანუ შექმნა ოქრუაშვილმა პარტია? არა, ჯერ არ არის შექმნილი. მთხოვა შეხვედრა ქალბატონო თეა. შევხვდი მე მაგას ვაკის ბინაში, თავის ბინაზე შევხვდი და დაუსვი სამი შეკითხვა, რომელიც მე მაინტერესებდა. ისე მე არ მივიდოდი მაგასთან. პირველ დაჭერასთან დაკავშირებით რა კავშირი ქონდა მას? მაშინ აღარ იყო უკვე ეს გენპროკურორი, იყო სხვა თანამდებობაზე თუ თავდაცვის მინისტრი იყო მგონი, არ ვიცი, მე რო დამიჭირეს ამ პირველ. არანაირი კავშირი. ეს ყველაფერი მოდის დავით ახალაიებიდან. აი მოდის სამეგრელოდან. მე ვუთხარი სააკაშვილს უნდოდა ჩემი დაჭერა. ვერ გეტყვი, მაგრამ მასთან შეთანხმების გარეშე პერსონები, რომელიც იყო გვარი ყმირის და ორღობის ავტორიტეტ იჭერდნენ აი ხლა ჩემი დაჭერა, რა თქმა უნდა, იყო შეთანხმებული. მეორე შეკითხვა იყო ჟვანიას აი იმ გარდაცვალებასთან დაკავშირებით. და მან მე მითხრა, მე ვიცი რომ გვამი იქ მიიტანეს. აი ესე ვიცი მე ეს. სხვა არაფერი არ უთქვამს და მესამე მომენტი იყო ჩემი მეგობრის ნარსია დავითი, რომელიც იქ იყო ასეთი ფაქტი სამწუხარო. ამასთან დაკავშირებით რა წვლილი მიგიწვრის მისი დაჭერა არ დაჭერასთან, არაფერი, ნუ მან სხვა რაღაცა იყო, რაღაც გაუგებრობა, რაღაცა, ნუ მოკლედ მე რაც მაინტერესებდა ამოვწურე და დავით მეუბნება თქვენ გაქვთ ავტორიტეტი და მე მინდა რომ გამაცნო სამეგრელოში ესეთი ცნობილი პიროვნებები, რომ ჩავიდეთ იქ დაველაპარაკოთ. არა მარტო ფოთში და დაუშვათ წალენჯიხაში, არამედ მთელ სამეგრელოში მე ვიცი და ეს ინფორმაცია. მე ვუთხარი ირაკლი მეთქი თუ თქვენ მე არ ვიცნობდი მაგას მანამდე. კი ბატონო, ოპოზიცია ხარ მეთქი? ხარ შენ სააკაშვილის ოპოზიცია? კი, მე სააკაშვილს სადღაც კუნძულზე რომ იყოს წასული, მე უნდა ამოვთხარო მიწიდან და ნუ ასე და ასე. კი ბატონო, კარგი, всё, რა გინდა მითხარი, გამაცანი ოთარ ფაცაცია, გამოცანი ბონდოჯიქია, სხვები და სხვები და ვილაპარაკეთ და რა შეგიძლია დაუშვათ შენ აი აქ მაშინ არსებულ პარლამენტარებთან სამეგრელოდან რაღაცა გავლენები, ვიცი რომ ზოგიერთთან მეგობრული გავლენები და არა რაღაც ზემდგომიური მაგასა ვერ ვიტყვი, არ ვიტყვი. და რა შეგიძლია გამიკეთო ამ მიმართულებით? კი ბატონო, დაველაპარაკე კიდევაც მე რომანიც შეხვდა კუსიანი, მე დაველაპარაკე სხვა დეპუტატებს, მოდი არ დავასახელებ დღეს, ისინი სხვა პარტიაში არიან. შემდეგ ეს ერთ-ერთი დეპუტატი დაიბარა გიგა ბოკერიამ და უთხრა პირდაპირ, რომ დათო შენ თუ ისა დათო ქანთარიასთან თუ წახვალ, მაშინ ჩათვალე რომ ჩვენგან წასული ხარ, თუ არა და რჩები აქ, თუ არა და გიჭერთ. აი ესე რამდენიმე დეპუტატი მზად იყო სხვათა შორის იმ პარლამენტიდან გადასულიყო იმ ახალ პარტიაში, რასაც ქმნიდა ეს ოქრუაშვილი. კარგი, მეორე შეხვედრა დავგეგმეთ, მე დაურეკე ცხოვრებულ ოთარ ფაცაციას. დღეს არის მისი იუბილე, დღეს ოთარი შესრულდა არა, იუბილე არ არის, დღეს მისი ბიუსტი იხსნება ზუგდიდში. მადლობა მინდა გადაუხადო ამის ორგანიზატორებს, მე დამპატიჟეს გუშინ ჩავსულიყავი. იქ არის მთელი შემადგენლობა, ძველი პარლამენტარები, მამათქვენიც იქ არის ისა ბატონო და ოთარისთან ჩავიყვანე მე ეს ზუგდიდში. იყო ბონდო ჯიქია კიდე. მანამდე მე ჩამოვიარე სამეგრელო, შევხვდი ამათ პირადად ადრე, იმიტომ რომ ირაკლი ოქრუაშვილი მთხოვდა მე უკვე გამეკეთებინა პარტიული უჯრედები. კი ბატონო. ვინც გაერთიანდებოდა მის პარტიაში. და მოკლედ რომ ვთქვათ, თქვენ დაიწყეთ ოქრუაშვილის დახმარება, რამაც შეაშფოთა მაშინდელი ხელისუფლება. გეტყვით ყველაფერს. დიახ. შევქმნი მე ჯგუფები. 6 წელია, 2006. ჩამოუყვანე მას რამდენიმე კაცი, 700-800 კაციანი სია მქონდა უკვე. აი ამ სიაზე ნადირობდნენ ესენი. და ოქრუაშვილთან მისვლა წყნეთის თავის აგარაკზე, არ ვიცი თავის იყო ნაქირავები ქონდა, იქ მე რამდენიმე ჯგუფი მივიყვანე. წალენჯიხის ჯგუფი, ზუგდიდის, ფოთის, ხობის ჯგუფი, სენაკის, მარტვილი არ მყავდა მხოლოდ მიყვანილი, იმიტომ რომ მარტვილში ვერ მოვასწარი. ეხლა ადამიანების პოვნა და მათი მოძიება მე დღესაც არ გამიჭირდება სამეგრელოში რა. ვისაც დავარწმუნებ დავუშვათ რაღაც სიტუაციაში და ჩვენი შეხვედრები იყო იმ წყნეთის მუბანში. როგორც კი გაიგეს უკვე იმ დღეს სტუმრად რო ჩავედით ოთარისთან, უკვე ბატონ ოთარსაც ეტყობოდა, რომ ეს უკვე არასასიამოვნო ვიზიტი იყო, თუმცა მანამდე დიდი აღფრთოვანებით დამთანხმდა. კარგი დათო ჩამოდი, რას ქვია, შენი სტუმარი, ჩემი სტუმარია, არ მაინტერესებს ვინ არის და მერე უკვე ვისთანაც მივედი, უკვე დამუშავებული იყო ეს ხალხი. არ დავასახელებ ამ ხალხს, იმიტომ რომ ეშინიათ მაგათ. ზოგიერთ მათგანს დღემდე ეშინია. ზოგიერთი მათგანი დღემდე ფიქრობს, რომ როლანდ ახალაია არ წამოდგეს იმიდან, გესმით? და არ იმას ქნას. ბატონო დავით, გაწყვეტინებთ, მოდით რა, მე ცოტა მიჭირს მოყვეთ აზრებში, ამიტომ შევამოკლოთ და კონკრეტულად რო გვითხრათ. ეხლა რატო ვამბობ ამ ხალხს? არ დამისრულებია. თქვენ ეხმარებით ოქრუაშვილს პარტიის ჩამოყალიბებაში და რაც მთავარია პარტიისთვის, ნებისმიერი პარტიისთვის რეგიონული და რაიონული ორგანიზაციების შექმნაში და საინიციატივო ჯგუფების ჩამოყალიბებაში თქვენი გამოცდილებისა და ავტორიტეტის გამოყენებითა და წყალობით. დიახ. და როგორ დგება და როდის ის დღე, როდესაც გაკავებენ და რა არის ბრალდება? უკვე აი ეს რომ გვითხრათ, იმიტომ რომ დრო გადის. კარგით. ესე იგი, ეს რო გადის სწრაფად, ეს მომენტები, მე ერთი თვით წავედი აზერბაიჯანში, მეუღლესთან და პატარა შვილთან ერთად. არასდროს ქვეყანა არ დამიტოვებია და მოდი მეთქი სხვები რო წავიდნენ რაღაცა იქნება, რაღაცა პერიოდი გავიდე, სადღაც გადაუვარო. გაგიჟებულები იყვნენ ეს ახალაიები პირველ რიგში, იმიტომ რომ ოქრუაშვილმა მითხრა, მე ნაცემი ყავდა ეს დათა ახალაია. ნაცემი ყავდა თავისი ხელით. მოროდია, დიახ, ოქრუაშვილმა მითხრა მე, რომ დათა ახალაია ცემა. მოროდიორობაზე, რომ ასლან აბაშიძის კაბინეტის სეიფი იყო გატანილი. და რამდენიმე დღე ის ყავდა ციხეში. აი ეს ჩემი ოქროაშუყთან მისვლა მაგათთვის იყო რაღაცა წარმოუდგენელი ისა რა კატასტროფა. მამა და შვილებმა დაიწყეს ნადირება. ნადირობა პირდაპირ. მე წასული ვარ ერთი თვე, ჩამოვედი, ნუ სად დაემალები ეხლა ამათ, როცა მთელი ისა მოსმენებია, ნარუშკა დამდევს ჩემს მეუღლესაც, ოჯახის წევრებს და მერე როდესაც დამიჭერეს ჩვენი ესეთ მიმოწერა ირმას დაუდეს წინ. ჩვენი საუბრები ოქრუღაშვილთან, სხვასთან ბრალდება. ეხლა მეორე უნდა დამიჭიროს, ხო, როლანდ ახალაიამ. წავიდა წალენჯიხაში. ორი თვე თავისი ბრიგადა, ეს ხუხუები, ვიღაც გამომძიებლები, ნუ თავისი ის ყავს, ორი თვე იძიებდნენ წალენჯიხის რაიონში ჩემს მოღვაწეობას. ვერაფერი ფაქტი ვერ დადეს. ერთადერთი ჰქონდათ სასწრაფო დახმარების მანქანა უყიდე რაიონს და ეს საიდან მოიტანა ქანთარიამ და ეკითხება, ნუ ვინც დაკითხა იმათ. მოდიან ისევ ფოთში. ფოთში აი ამ გამომძიებელმა დაკითხა 365 ადამიანი, რომელსაც მე გამოუწერე დახმარება. ეს ჩამიწერა ბრალდებაში. აქედან ეხმარება ეს მოწერილების კლანი, თუ ვინც არის, და აწვდიან კიდე მასალებს, გამიგეთ? ორი ფაქტი გაპარულია ისეთი ამ ეს ხო არ კითხულობდა ალბათ ეს. ისევე როგორც ის წერილი არ წაიკითხა ჩემი და მერე ბოლოს რომ მიახვედრა სხვა მაგარი მცოდნე იურისტია. მან ისეთ რაღაცას მოაწერა ხელი 2001 წლის ფაქტია, მოიხეშა ვითომ ჭავჭავაძის ქუჩა და მე ვიცოდი ეს. მან შეკითხვა იყო ასეთი. იცოდა მერმა. კი ბატონო იცოდა? კი ბატონო წაბრძანდი. ვინც უთხრა არაფერი არ იცოდა მერმა და მერისთვის ფული არ მიმიტანია, არ აუღია ამ კაცს და არასდროს არც უკადრია რომ გინდა თუ არა მოიტანეთ ეს და მომხვეჭველი მე არ ვიყავი. აი ესეთი ხალხი დაიჭირა. ჯულთას ქავთარაძე დაიჭირა, 37 კაცი დაიჭირა ფოთში. ჩემს გამო, რომ ჩემთან გამოსულიყო. გამომძიებლებმა დაკითხეს 300-მდე მეტი ქალბატონი პენსიონერი, კაცი ვიღაცა, 20 ლარიანი დახმარება, რომელიც თურმე მე გავეცი და კომისიის გვერდით ავლით. როგორია მქონდა ასეთი წესი, ორშაბათობით ვიბარებდი ყველას, იყო მიღება და ხალხს უჭირს სიმსივნე, ამხელა სიმსივნე ადევს იმაზე, კისერზე. პირდაპირ ვწერდი, დიახ, დაეხმარეთ, ვთხოვთ განიხილოთ და დაეხმარეთ. ეხლა დათო ქანთარია ამას იკადრებს, ხო? რომ ამ ქალს მე ის 5 ლარი მომეცი და 15 იყო შენი? ეს ხო სამარცხვინო რაღაცაა, კაცო. მე ამ სახელით არ მინდა ქალბატონო თეა ვიარო აქ. ჩვენ დაგვედო ტაბუ, ხო? ჩვენ ვარ კორუმპირებული, კი ბატონო. ესე იგი, თქვენ როლანდი ახალაიამ დაგაბრალათ, რომ სიმსივნიანი თუ სხვა მძიმე დაავადებების ან სხვა გასაჭირის საჭიროების მქონე ფოთელებს, როდესაც ეხმარებოდით, თითქოს ფოთელებს. ფოთელებს ეხმარებოდით. მეორე დაჭერის ფაქტიც არის ფოთელებს ეხმარებოდით. თქვენ გარკვეულ გაცემული დახმარების თანხიდან რაღაც ნაწილსო უკან იღებდითო, ეს დაგაბრალათ, სწორად მივხვდი? არა, უკანონოდ გასცაო ამათა. უკანონოდ პენსიების შეჭამაო, აი ეს დახმარებებიო, გამოდის მერე სააკაშვილი. გასაგებია. მიხეილი, უყურეთ, 28 სექტემბერს მიჭერენ 24 აგვისტოს და სექტემბერში მე ვზივარ უკვე იქ ზუგდიდის ციხეში მე ძალიან ცუდად გავხდი და გადმომიყვანეს რეზმანიცამდე. რეზმანიცაში. თბილისში. გამოდის მიშა. აი დღეს ჩვენ დავიჭირეთ ყოფილი ფოთის მერი დავით ქანთარია, რომელიც მხილებულია ამა და გვერდით მიზის აი მე ვიჯექი პირდაპირ ისეთ ადამიანებთან, ჩვენ ხო დავუშვათ თანამდებობის პირი უნდა გამოვყონ ხოლმე რაღაც ცალკე კამერა რაღაცა. პირდაპირ ამათთან ვიყავი რა, მუდმივი პატიმრობა მისჯილი. აი გამოდი ვივამედიდან და ჩაჯექი ერთი საათით რა. ხო ხარ მაგარი კაცი, კაცო. გამოდი ნახე ის რაც დღე მე გადავიტანე. და ჩემებმა და სულხან მოლაშვილმა ყველაფერი აიტანა თეა და ქალბატონო თეა და სხვებმა, ის რო თანამდებობის პირები მერე მის დაგვიჭირეს, აი სულხანის წამებამ და სულხანის სული გაანათლოს ღმერთმა, მერე ჩვენთვის აი უბატონოდ ხმა არავის გაუცია. არ გაუცია ჩემთვის არც ზუგდიდის ციხეზე არავის ხმა და მე არ მას არასდროს არ ვიტყვი, ვერ ვიტყვი, რომ ქონება წამართვეს. არ წაურთმევიათ ქონება, არ მქონდა რაც წაიღებდნენ. მეკითხება ეს გამომძიებელი სად რა გაქვს? აგერ არის შვილო, წადი და გჩუქნი, იპოვე. ქონება არ წაურთმევიათ, წამებას ადგილი არ ქონია, მაგრამ იყავით უკანონო პატიმრობაში. უკანონო პატიმარი ვიყავი, რომელიც არასწორი მკურნალობის გამო და იქ დამენიშნეს მე აქტრაპიდი და ინსულტარტი. არც მჭირდებოდა, მე მქონდა ისა დიაბეტი განმივითარდა პირველ დაჭერაზე სტრესის გამო, მაღალი სტრესების გამო. რო დამიჭირეს მე მეორეჯერ, იქ უკვე დამსვეს იმაზე ზონაზე ვერ გადავყავდით. რატომ? დაუბრუნდით ჯანმრთელობის მდგომარეობას თუ შეიძლება, მეორედ რო დაგიჭირეს, რა დაგემართათ? მაგას ვხვები ზუსტად. არასწორი მკურნალობის შედეგად. დიახ. ჩემი დიაბეტი იყო 700, 600 ცდებოდა. დიახ. სამწუხაროდ ახლაც მაქვს ამ წუთში. რის გამოც მე დამიზიანდა ორივე ჩემი თირკმელი. და შარშან წინ, არა, წელიწადნახევრის წინ მე გადავინერგე თირკმელი. დღეს ვარ პირველი ჯგუფის ინვალიდი. სამწუხაროდ. ეს დაგმართათ იმ რეჟიმმა. აი ამ რეჟიმმა დამმართა. და ეხლა რო გამოდის ვიღაცა ეს დაივიწყე და დათო კანთარია შენ რატომ მიდიხარ ამ კომისიაზე? ვინ გეუბნებათ ამას? მეუბნება ვიღაცეები, Facebook-შიც წერენ, რო გამოვალ ეხლა რატომ მივიხარ? თქვენ რა ქალბატონო თეა. პირველ დაჭერა, აი მეორე დაჭერაზე მასტერა ამოვიდა. მასტერა. და გაუგებრობა არისო სპეცნაზით. და იქედან მაგინებს ეს დათა ახალაია ეს. ეს გარეწარე. ხო და აი ვერ გავიგეთ რას იძახით. გეტყვით, დაჭერის მოლოდინია სტრესი, თორე კამერაში რო შეხვალ. გასაგებია, მაგრამ სპეცნაზი მასტერა დათა ახალაია, მე ვერ გავიგე, მაპატიეთ ჩემი ბრალია. ესენი ჩემ დასაჭერად ამოვიდნენ. ამოვიდნენ სად? სადაც დამიჭირეს მე, ჩემი ძმის ბინაზე ამიყვანეს მე. თქვენი ძმის ბინაში იყავით თბილისში და მოვიდა სპეცრაზმი. მოვიდა სპეცრაზმით. მე ვიყავი გვერდზე, მეზობლის ბინაზე. მოვიდა ჩემი მეუღლე და მასტერას ეუბნება, რამდენი ხალხი რა საჭირო იყო? ყველა სართულზე იდგა იმაში. ნირბიანები. და ირმა ეუბნება, რომ რა საჭიროა ამდენი ხალხი? გამოვიდეს და გაძლევს სიტყვასო, რაღაც გაუგებრობა არისო შეფთან. მინისტრი ვინ არის მისი? მერაბიშვილი იყო მაშინ. მერაბიშვილი. გამოვედი მე ხა, მეუღლე მოვიდა, იქ ბავშვები არიან, ერთან ბავშვი, ნუ საშინელება ტრიალებს. არავის თავს არ ვაცოდებ და არაფერი არ მაინტერესებს, მე არ მოსულა. გაგრძელეთ, ნუ წყვეტთ აზრს, თორე ვერ მოყვებით. გამოხვედით, მერე რა ხდება? რომ ამდენჯერ ვერ გამომხევით, იმიტომ რომ ჩემი ბრალია, ეს თქვენი ბრალი არ არის. ძალიან ბევრმა დამაბარა სხვათა შორის. დათო არ აყვე ემოციებს. ნუ ნერვიულობთ, მშვიდად მივყვებით, მთავარია აზრი გავაგრძელოთ. იგინება ეს ახალაია, დათაც ჩქარა წამოიყვანეთ ეს, რა ქვიან, და დედაზე მაგინებს. ამას წავტათ ხელი მასტერა თუ რა ქვია ამას. გიორგი დგებუაძე, კუდის მაღალჩინოსანი, რომელიც ბრიტანეთში მოხდა დაპატიმრება. დგებუაძე. დიახ, ექსტრადირებულია და მათ შორის მონაწილეობდა აი ამ სამი ბიჭის დახვრეტაში, აჭარელი ბიჭები. აი ეს მასტერა თუ შუსტერა მაგათ ის იყო და ისა მეუბნება, რომ ბატონო დავით, გაუგებრობაა თქვენსა და შეფს შორის, მინისტრი მერაბიშვილზე მეუბნება და რამდენიმე წუთში ეს გადაწყდება. ნუ იქ და რაც მაგინებს მე ამას ეგრევე ავიღე იმას წავა იმას ქენი და პირდაპირ რო ისმენდა ისე დათა ახალაიას როგორც საჭირო იყო. დათა ახალაია თან ურეკავდა დგებუაძეს. დათა ახალაია ურეკავდა ყოველ წუთში. რომ დროზე დააკავოთ. მე და დგებუაძე ვსაუბრობდით, არ გაჩერებულა ტელეფონი. დათა ახალაია. მამამ აღძრა საქმე, დათა ახალაია მიჭერს და მესამე შვილთან მაგზავნიან ციხეში. აი ეს იყო კონვეიერი. კი ბატონო. აი ეს სიტუაცია იყო ამ ქვეყანაში. კარგი. და ვინ არის ეს გვარი საერთოდ? საიდან მოდიან? სოსო ჭანტურია თქვენ იცით რატო დაიჭირეს? ეხლა კიდე გადავხტები, კი ბატონო. სოსო წამოწდა ერთი რაღაცა და არ მინდა ეხლა გავიმეორო რა. მაგის გამო კაცი მოკლა ციხეში. გამოიძიონ. გამოიძიონ კაცო, მე როცა მეუბნებიან დღეს არის დაჭერები ბატონო დავით, რაღაცა მიტინგზე ხალხი დაიჭირეს, კი ბატონო.. ჩემთვის პირველი არის ეს. მაინც სიტყვა გაგექცათ და ახლა ძალიან ღირსეული გვარია, ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი ყავთ ეხლა ორი-სამი ადამიანი. არა, არა, მე ამ ოჯახში რა ღმერთმა დამიფაროს კაცო. ნათესავები მეუღლე ყავდა გადასარევი ქალბატონი. ნათელში იყოს მის სამ კაცზე ვლაპარაკობთ, მამაზე და ორ შვილზე. კი ბატონო. აბა რა. კითხვები დასვით თუ შეიძლება წევრებს მივმართავ. ბატონო სოზარ, თქვენ ხო არ გაქვთ შეკითხვა? რავი, არა, პრინციპში არაფერი, იმიტომ რომ ხა ჩვენ იმდენჯერ გვისაუბრია და იმდენად კარგად ვიცი ეს საქმე, ეს ამ ემოციების ბევრჯერ მაქვს მოსმენელი და ამ ემოციებს საფუძველი აქვს, მაგრამ აი მართლა სასწაული ხდებოდა, რასაც ეს მამა ახალაია და მერე მისი შვილები ატრიალებდნენ. ერთი რაღაცის დაზუსტება მინდა უბრალოდ. წეღან რო თქვით, აი დახმარებები 20 ლარი და 30 ლარი. ეს ისე სიტყვაზე თქვით თუ რეალურად რამდენი იყო ის დახმარება, რასაც გასცემდით? თუ მართლა ამდენი დახმარება იყო 20 ლარიდან 100 ლარამდე. მე შემეძლო ერთპიროვნულად გამეცა დახმარება 100 ლარის ფარგლებში. და ეს მოგდეს? აი ეს აქვს ჩაწერილი. ჭავჭავაძის ქუჩის მოხრეშვა 2001 წელი, აეროპორტის მუშები გაიფიცნენ პრეზიდენტი ჰაერშია და მე გავეცი ხელფასი არამიზნობრივად. დათო ქანთარიამ ქრთამი აიღო და ქრთამის გამო არც ერთი ბრალდებაში არ წერია. უკვე აქიდანაც ჩანს, რომ 20 ლარიანი დახმარება და გინდა 60 ლარიანი დახმარება რატომ მიეცი მოქალაქეს და ეს არამიზნობრივაში რო გიტყვიან და ამას რო გედავებიან, უკვე აქიდანაც ჩანს, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება აქვთ და არანაირი ბრალი სინამდვილეში არ არსებობს. ბატონო სოზარ, კომისია უნდა შეყრებილიყო კვირაში ერთხელ. ამ მომენტში არ არის სიტუაცია ის მომენტი, კაცი კვდება, კაცი 50 ლარი რა დახმარება იყო მაშინ და ახლა და ნუ წარმოიდგინე. ბატონ დავით. დიახ. რა პირობებში იჯექით თქვენ საკანში რა? აი მაგ პირობებს უსურვებ როლანდ ახალაიას და ზოგიერთ რაშიც როგორშიც ჩვენ ვიჯექით. რამდენი კაცი? ხო, აი მაპატი საღორე ხო გაქვთ წარმოდგენილი? არა ადამიანური პირობები 12 კაციან კამერაში ვიჯექით 24 კაცი. მეორე დაჭერაზე ზუგდიდის ციხეში. და ადამიანები იმის გამო ცემდნენ ახალგაზრდები პატივს, დათო თქვენ მოისვენეთ, თქვენ დაჯექით, იმასკენით დაისვენეთ და ჩვენ გავათენებთ ღამეს. და კაცი იყო აი ესე თოკით. ესე თოკით იყო იმასთან რა ქვია იმ კოიკა თუ რა მეგრულ იმათ საწოლი შპონკას ეძახდნენ. დიახ. იმაზე ეკრებოდნენ და ისე იძინებდნენ ფერზე მდგარი რა. წამების ფაქტი თუ იყო თქვენი იქ ყოფილი? ჩემს მიმართ არ იყო მე არა, თქვენს მიმართ თქვენ აღნიშნეთ რომ არ იყო, მაგრამ თქვენს იქ პერიოდში არა, ზუგდიდის ციხეში მოხდა ასეთი რაღაცა, ფეხი მიარტყა ერთ-ერთმა იმან და მე ვუთხარი მაგას. ეხლავე მოუხადე ბოდიში. თორე შენ აქედან დატოვებ ამ თანამდებობას და ყველაფერს დაკარგავ. ვუთხარი მე ვის უთხარით? დავემუქრე, აი ზედამხედველი იყო ვიღაც არ მახსოვს არც გვარი, არც ჯანაშია იყო მგონი ხო და მაგის გამო მე დამიბარეს მერე სხვათა შორის იქ იმაში ადმინისტრაციაში და იცოდნენ მაგათმა ჩემი ხასიათი. მე არ დაუთმოდი იმან. მე თავს შევაკლავდი. მე თავს შევაკლავდი პირდაპირ გეუბნები ვინმეს რაღაცა რო გაებედა რომელიმე ან ზედამხედველს ან იკითხეთ აი ყველამ იკითხოთ. ესე იგი თქვენ ამბობთ რომ არ იყო თქვენს თანდასწრებით მსგავსი რაღაცა? ჩემი თანდასწრებით ეხლა რეზბანიცაზე ხალხი რომ მოყავდათ, ისინი იყვნენ ნახევარმკვდარი ხალხი. თქვენ ციხეში იყავით თუ რეზბანიცაზე? პირველ დაჭერაზე ვიყავი ციხეში და მეორე დაჭერაზე ერთი კვირის მერე მე გადმომიყვანეს რეზბანიცაზე, იმიტომ ვიყავით ძალიან მძიმედ. დიახ, ორთაჭადის და ერთი მომენტი იყო კიდე ბოლოს ბატონ დავით, არ და ბარემ გეკითხავთ ყველას. თქვენ აღნიშნეთ, რომ როცა მოვიდა რეჟიმი რევოლუციის მერე, თქვენ ელოდებოდით, რომ იქ განიხილებოდა თქვენი გუბერნატორად დანიშვნა. კი, იყო ასეთი საუბარი მათ შორის და ერთ-ერთმა მომიტანა ეს ამბავი. და ვიღაცამ ხელი შეუშალა ამას. ბატონ მერაბიშვილმა. თქვენ ნანობთ ამას მონანიები. გეწყინათ ეს ყველაფერი თუ გინდოდათ თქვენ ეს თანამდებობა? რა უნდა მწყენოდა ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო ილია, მე აი ამ ჯგუფში ვიმუშავებდი და მე იმის სახელს დავიდებ რომ დავით ქანთარია იყო ერთ-ერთი. არა, თქვენ ეს ისტორია რომ მოყევით, უბრალოდ ხაზი გაუსვით იმას, რომ ეს იყო პრეზიდენტის თანხმობა იყო, კიდევ ერთი ადამიანი ახსენეთ, ვიღაცა ვერ მე ვამბობ ბატონო ილია ადამიანურ მომენტებს, უსვამ ხაზს. მე თუ გნებავთ და არ არის აქ იმდენი დრო, დღევანდელ ოპოზიციაში ვინც არის და მე ცნობილია რომ ვარ თქვენი მხარდამჭერი, ხო? გიჭერდით მხარს, ბოლო რაც იყო, ბოლო არჩევნებშიც დაგიჭირეთ თქვენ მხარი. მე შტაბის უფროსიც ვიყავი ერთხელ. არა, მე იმ მომენტთან დაკავშირებით გეკითხებით. იმ მომენტს მე რო არ ვნანობ, ანუ თქვენ არ ვნანობთ ხო ეს მე ესე არავითარ შემთხვევაში ეხლა ერთი საათი ვერ ვიმუშავებდი მე ან თუ ვიმუშავებდი სიტყვაზე ხო? არა, უბრალოდ რომ გაიხსენეთ ეგ ეტყობა დაგამახსოვრდა. ილია, ბატონო ილია, მე თუ ვიმუშავებდი, იქ როლანდ ახალაია არაფერი არ იქნებოდა. მე თუ ვიქნებოდი სამეგრელოში დავუშვათ, ლერი წითენავა იყო, სხვათა შორის უპატიოსნესი კაცი, რამდენიმე თვე იყო, მანდ იყო თემურ მურღულია, სანამ იყო გენერალი, პოლიციის უფროსი, ვერ ბედავდა ეს ახალაია, იმდენს ვერ შლიდა ფრთებს, გამიგე? სამ კლანს შორის წავიდა დაპირისპირება მერე. ქობალია, ჩემო ბატონო უგულავა და როლანდ ახალაია. როლანდ ახალაია ვინ იყო? ბატონო? ქობალია ვინ იყო? განცგანცვალებული გრიშა, მისი შვილი იყო გამგებელი და ნუ თუ სამეგრელოში ყვაოდა ეს კორუფცია, ქალბატონო თეა, ხშირად ვამბობ, რა მოხდა? აქ საკითხი უნდა დაისვას ასეთნაირად. თუ შეიძლება მომეცით ამის თქმის საშუალება, რომ საკითხი უნდა დაისვას კონკრეტულად რა მოხდა სამეგრელოს მიმართ? რატომ იყო სამეგრელოს ყველა ჩინოვნიკი დაჭერილი და ზოგიერთი ორ-ორჯერ? კახეთში რა? კარგი, შევარდნაძის პერიოდი იყო სიტყვაზე კორუფციის. სააკაშვილის პერიოდი არნახული თანხებთან იყო დაკავშირებული კორუფციის. მე არ ვიცი ახლა დღეს ამას უნდა დამტკიცება, ხო? დღეს ვიღაცა რაღაცას ვიღაცაზე ამბობს და არის დღესაც ის ტელევიზია. ამ წარმატებით დაგვიჭირეს ჩვენ. აი ამ წარმატებით გვაქვს ეს სახელი, გამიგეთ? არ მინდა მე ამ კი ბატონო, თქვენი მოსაზრება კახეთის ერთი გამგებელი დამისახელეთ. ან მერმინდელი გამგებელი, როდესაც სააკაშვილი მობრძანდა. გასაგებია. ბატონო დავით, ნახეთ რა მინდა გითხრათ თუ ეს თქვენთვის რამეს ნიშნავს. თუმცა ჩემ აზრს ვიტყვი და შემდეგ ნახეთ თქვენ თვითონ. ძალიან ბევრჯერ ახსენეთ, რომ აი მიარლიყით ვცხოვრობთ, რომ ტაბუ დაგვადეს. თქვენთან მიმართებაში არავის უთქვამს, მაგრამ პროფესურის და სხვა ჩვენი, ასე ვთქვათ, საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენლებთან დაკავშირებით მიშა სააკაშვილმა თავად თქვა, რომ ესენი ჩასარეცხები არიან და ჩარეცხეს. შესაბამისად, თქვენ არ იყავით ჯერ ერთი მის თქმა მინდა მარტო, ვისაც იარლიყი მიაკრეს. ეს იყო საკმაოდ დიდი ოდენობა ხალხის, რომელსაც ყველანაირი მტკიცებულებების გარეშე შეახოცეს ჭუჭყიანი ხელები და ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია და დარწმუნებული ვარ კომისიის თითოეული წევრისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც გვისმენს, რომ ეს ტალახი, რომელიც შეასხეს ადამიანებს, დიდ ჯგუფს ადამიანებისა, მარტო იმიტომ, რომ პოლიტიკურად მიუღებლები იყვნენ და დაარქვეს მათ შევარდნაძის დროინდელები, მაშინ როდესაც სააკაშვილი თვითონ შევარდნაძის დროს გაიფურჩქნა. მე არ ვარ იმ ასაკში, რომ ზუსტად ვიცოდე, თუმცა რაღაცეები ვიცი, ზუსტი მიზეზის შესახებ, რატომ ეგონა ბატონ ედუარდს, რომ მიხეილ სააკაშვილი იყო ის ახალგაზრდა, რომელზეც ღირდა რაღაცა იმედის დამყარება, თუ ის მას მიცეს რჩევა, თუ აიძულეს, რომ სააკაშვილისა და მისნაირებისთვის მიეცა ცოტა მეტი გასაქანი და მისცა კიდეც ეს გასაქანი. მას რომ ეს გასაქანი არ მიეცა სააკაშვილისთვის, შეიძლება სააკაშვილს იმდენი ვერ მოეხერხებინა, რაც მოახერხა და რეალურად გააუბედურა თითქმის ყველა ოჯახი საქართველოში. მაგრამ შეგვიძლია მხოლოდ ფაქტებზე დაფუძნებით სხვადასხვა ვარაუდი გამოვთქვათ, თუ რატომ მიეცა სააკაშვილს საშუალება, რომ ქვეყნის გაუბედურება დაეწყო და უფრო მეტიც, აუბედურებდა ქვეყანას, აკრავდა ადამიანებს უსამართლო იარლიყს. და საკუთარ თავს აბსოლუტურად უსაფუძვლოდ წარმოაჩენდა სახელმწიფოს დამფუძნებლად და ერის მამად. თქვენ რაც არ უნდა არასწორად მოგეჩვენოთ ჩემი ეს რჩევა, მაინც გეტყვით, რომ ზედმეტად ნუ ნერვიულობთ. რაც ინერვიულეთ ის საკმარისზე მეტია, ჯანმრთელობა შეწირეთ ამას, როგორც ირკვევა. თქვენმა შვილებმა ძალიან ბევრი რამ გადაიტანეს ამის გამო. აღარაფერს ვამბობ მეუღლეზე, რომელზეც გადატყდა ჯოხი, იმიტომ რომ ქმარს რო დაგიპატიმრებენ და პატარა ბავშვებით დარჩები, ეს ძალიან მძიმე ხვედრია ყველა ქალისთვის და მადლობა მას გამძლეობისთვის. ჩვენ ეხლა რატომ ვხარჯავთ ამდენ დროს და ნერვებს ყველა ერთად, რომ გვინდა დასკვნაში აისახოს ისეთი მახასიათებლები, რაც ერთის მხრივ მომავალ თაობას საშუალებას მისცემს, რომ თქვენ ის იარლიყი კი არ შეგრჩეთ სამუდამოდ, არამედ ამ იარლიყის უსწორობის დადასტურება მოხდეს და მეორეს მხრივ სააკაშვილმა რაც აშენა ილუზორული ფეიკ რო ქვია დღეს, წარმოსახვითი რეალობა და ეს მოგვყიდა ნამდვილ რეალობად, აი ეს გაცამტვერდეს, იმიტომ რომ ჩვენ რეალობას თუ არ ჩავხედეთ თვალებში, რა იყო მაშინ. მომავალი თაობა უკეთეს მომავალს ვერ ააშენებს. თქვენ ამაში გვეხმარებით, ეს ხდომაც ამას ადასტურებს და დიდი მადლობა ამისთვის. ამიტომ ემოციებს აყევით, უნდა დავადასტურო, მაგრამ არა უშავს, სხვანაირად არ გამოვა ამაზე საუბარი. ჩვენ მაინც შევძელით, მე ასე მგონია, მე მგონი დამეთანხმებიან კომისიის წევრებიც, რომ აზრი არ გაგუბნეოდა ორივე დაპატიმრებაზე, მიზეზებზე, პრეისტორიაზე მივიღეთ დღეისათვის ყოველ შემთხვევაში საკმარისი ინფორმაცია. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ იმართებოდა ის კონვეიერი, როგორც თქვენ აბსოლუტურად სწორად თქვით და ეს სიტყვა მე ვთავაზობ კომისიის წევრებს, რომ დასკვნაშიც მოხვდეს, რომ ეს იყო კონვეიერი, რომელსაც სათავეში ედგა სამეგრელოში მამა ახალაია და შემდეგ ერთი შვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ქუდის ქვეშ და მეორე შვილი სასჯელ აღსრულების სისტემის ქუდის ქვეშ აღასრულებდნენ იმ ნებასურვილებს უკანონოდ, რაც მათ ჰქონდათ. ამან ძალიან დააზიანა სამეგრელო, თქვენ ციფრიც დაასახელეთ, რამდენი ადამიანი იყო ამ უკანონობის მსხვერპლი და როცა სამეგრელო ზიანდება, იქ ზიანდება სრულიად საქართველო. მადლობა თქვენი წვლილისთვის, ბატონი სოზარი გააკეთებს განცხადებას და შემდეგ უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ შემდეგი პირი გველოდება და კი, ქალბატონ თეა, ერთი წუთი ზუსტად, რომ ბრძანეთ. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ იცით, რომ ხალხი გენდოთ როგორც პარტიას და მთავარი მომენტი იყო სამართლიანობის აღდგენა. თუ ეს თქვენს დებულებაში არის, ჩემი საქმე, ისევე როგორც ზოგიერთი საქმე, ეს საკონსტიტუციო სასამართლო გასაგებია, ჩემი საქმე მაგასთან არაფერს გადაეცეს პროკურატურას. გამოიძიოს ხელახლა პროკურატურამ, იგივე ჩემი საქმიანობა და გამოიძიოს ახალაიას საქმე. კი ბატონო, ასაკშია, მაგრამ მას 80 წლის ხალხი ყავს და დაპატიმრებული. ეს თუ არ მოხდა, თქვენ ხომ იცით, რომ ძალიან ბევრი ხალხი ამას ყველაფერს ელოდება. კი, მთავარი გმირი ზის და ვივამედის დირექტორია დღეს, მაგრამ აი ეს ჭანჭიკები, ეს ხალხი თუ არ მოხვდა იქ, სადაც საჭიროა, მაშინ მარტო იმისთვის, რომ პარტია გაუქმდეს, აი ეს სახელი და პარტია არის სახელი და ადამიანებით იქნება, ხო? აი ეს ხალხი გადანაწილდება რაღაცა გამოგონილ სხვა პარტიებში. გეთანხმებით, მაგრამ ეს უკვე ამის პრევენცია გაკეთებულია. საკანონმდებლო არაერთი ინიციატივა არსებობს და ზოგი მათგანი იქცა კიდეც რეალობად, იმისათვის, რომ ჩვენ სახელები კი არ გავაუქმოთ მხოლოდ ამ ბოროტმოქმედების მოქმედთა მიერ შექმნილი პარტიები. პარტია აღარ არის ერთი, თქვენ დროს იყო ერთი, ეხლა მარტი გამრავლებად დაიშალნენ და ასე ვთქვათ, გამრავლდნენ პარტიები მათი მონაწილეობით. არამედ ამ პირებმა პორტირება ვერ შეძლონ სხვა პარტიაში, ან არ შექმნან ახალი პარტია, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში პარტიის. ამისთვის ეს მიზანი არის, ამას წინ ვერაფერი ვერ დაუდგება, ამიტომ ამის შიში თქვენ ნუ გექნებათ უფრო სწორად შფოთვა ამასთან დაკავშირებით. ბატონ სოზარს მოусმინოთ და შემდეგ ალბათ 5 წუთი არავინ არ მისაყვედურებს, გამოვაცხადოთ ტექნიკურ შესვენება. მათ დღემდე ინარჩუნებენ თანამდებობებს. გასაგებია, ამაზე თქვენ ვრცლად ისაუბრეთ და წინა გამომსვლელებმაც. ბატონო სოზარ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო დავით, უბრალოდ როცა შეეხება აი ქალბატონი თეა რაზეც ლაპარაკობდა, რომ კლეიმო მოქალაქეთა კავშირის. ეს კლეიმო ამას მიწებებას ადამიანებზე ცდილობენ ხალხი, რომლებიც იყვნენ დამფუძნებლები მოქალაქეთა კავშირის. ზურაბ ჟვანიაც იქ იყო, ნინო ბურჯანაძეც, გიორგი ბარამიძე ერთ-ერთი ლიდერი, მაჭავარიანს, რა ქვია, მიხეილ მაჭავარიანი, შემდეგ მინისტრიც იყო იმ ხელისუფლებაში. ძალიან კარგად გვახსოვს, რომ მოქალაქეთა კავშირის ფრაქციის და უმრავლესობის თავმჯდომარე იყო და ხელმძღვანელი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც მადლობებს უხდიდა პარლამენტის დარბაზში მობრძანებულ მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრს კახა თარგამაძეს, იმიტომ რომ მან ბრწყინვალედ ჩაატარა 1999 წლის არჩევნები თურმე. თუ გაყალბებები იყო, მაშინ ბრწყინვალედ როგორ ჩაატარა და თან კახა თარგამაძეს რო უხდიდა მადლობას შინაგან საქმეთა მინისტრს, ესეც გარკვეულწილად კარგად აჩვენებს რა ტიპის არჩევნები ტარდებოდა სავარაუდოდ. და მეორეზე მინდოდა მეთქვა, უბრალოდ მაინც რო იცოდნენ ჩვენმა საზოგადოებამ, აი შევარდნაძე დაბერდა და ვაშინგტონ პოსტში რო დაიბეჭდა ვანო მერაბიშვილის ინტერვიუ, სადაც შევარდნაძეზე ძალიან უარყოფითად ლაპარაკობს. არ იყო, მაშინ ვანო მერაბიშვილი იყო თუ არ აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე, თუ არ ვცდები პარლამენტში, ნუ თუ როგორ იყო ეკონომიკური პოლიტიკის, რაც ერქვა, რაღაც ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარე იყო ეკონომიკური მიმართულებით და არ იყო ისეთი მამაცი და გამბედავი, რომ ეს გაეკეთებია, სინამდვილე იყო შემდეგი. მან მისცა ინტერვიუ, სადაც აქოდა ადიდა ედუარდ შევარდნაძე, შემდეგ წავიდა ამ ჟურნალისტთან ერთად კაფეში დაჯდნენ, სადაც იფიქრა, რომ ეხლა აღარ იწერსო და მოხსნა პირი და რასაც ფიქრობდა ყველაფერი თქვა. იმ ჟურნალისტმა ეს ყველაფერი დაწერა, ის კი არ დაწერა, რაც ოფიციალურად ჩართულ კამერასთან ელაპარაკა, არამედ იქ რასაც ინიშნავდა და ამის შემდეგ ამას მოჰყვა ძალიან ბევრი ბოდიშები ვანო მერაბიშვილის მხრიდან. ეს შემდეგ გახდნენ ვითომ მამაცები, თორემ სინამდვილეში ერთი გუნდი იყო აბსოლუტურად და არანაირი განსხვავება მათ შორის არ იყო. მერე იყო, როცა გამზრდელთან დაპირისპირება გადაწყვიტეს. ეს ის გამზრდელი, რომელმაც შევარდნაძემ, როდესაც მერაბიშვილი იმ დღეს მივიდა. დავამთავრებ რა, როდესაც მიხეილ სააკაშვილი დააყენა ვაკეში მაჟორიტარ კანდიდატად, ხალხს გამოუცხადა, რომ აი ეს არის თქვენი მომავალი პრეზიდენტიო, ასე რომ ეს დაპირისპირებაც მერე მოხდა ისევ მათ შიგნით და დღეს ამ კლეიმოს აკრავენ სხვებს. კარგი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო დავით ჩამობრძანებისთვის. მძიმე მოსასმენია ის ამდენი წელი უსამართლობის, რბილად რომ ვთქვა, რაც თქვენ და თქვენმა ოჯახმა, თქვენმა თანამებრძოლებმა გადაიტანეს და დასაფასებელია, როგორც ასე ვეძახით დღემდე მათ შორის ჩემი თაობაც, ჟვანიას გუნდის წარმომადგენლების ძალისხმევა, რომ როგორმე გადაერჩინეთ თქვენ, ვინაიდან ამავე გუნდმა ვერ გადაარჩინა სამწუხაროდ თავად ჟვანია. უფრო მეტიც ზოგიერთმა შემდეგ უკვე ჩვენი ხელისუფლების დროს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა ზურგიც კი აქცია მის ხსოვნას. უნდა ჩვენ წინ ვიყუროთ ყველამ ერთად, მაგრამ წარსულს უნდა სწორი შეფასება და მადლობა რომ თქვენ ამაში დაგვეხმარეთ. წარმატებებს გისურვებთ.